ვისაუბრებთ ყველას. დიდი მადლობა რომ შემოგვერთდით. ჩვენ დღეს რიგით მე-7 შეხვედრა გვაქვს. მოგესალმებით მათ, ვინც ონლაინ ხართ, ასევე მათაც, ვინც ჩანაწერს უყურებს მომავალში. ჩვენი დღევანდელი შეხვედრა არის ერთგვარი სტატუსი, რომ გავიაროთ რა ეტაპზე ვართ, როგორ მიდის ჩვენი დავალებების შესრულების პროცესი. Და ვისაუბროთ ასევე იმ აქტივობებზე, რაც გველოდება ჩვენი ტრენინგის დასასრულს, ხო? იმიტომ რომ ნელ-ნელა ვახლოვდებით ბოლო ეტაპს, ბოლოს აქტივობებს ვახორციელებთ. და ნახოთ, გესაუბრებით კონკრეტულად რა შეიძლება რა უნდა გააკეთოთ იმისათვის, რომ დაასრულოთ ყველა აქტივობა. ჩვენი დღევანდელი შეხვედრა ტრადიციულად იქნება წინა დავალების სტატისტიკას დაჩვენებთ, თუმცა ბევრმა თქვენგანმა უკვე მონიშნა, რომ მეორე დავალებაც შეასრულა. ეხლა რასაც უყურებ, საკმაოდ დიდი ნაწილი არის ასეთი, 9-ზე მეტი. თუმცა პირველი დავალების რეფლექსის რეფლექსის სტატისტიკა რომ ნახოთ, გარკვეულ სურათს შეგვიქმნის, როგორ მივდივართ და რა პრობლემები, რა გამოწვევები შეგვიქმნათ თქვენ, ზოგადად შეგვიქმნათ მასწავლებლებს მდინარეობის დროს. ერთი ორი მაგალითი მინდა გაჩვენოთ თქვენ მიერ გამოგზავნილი რესურსებისა. ერთი არის ესეთი, ანუ მოსწავლეების მიერ შესრულებული დავალებები. ესეთი სახლი აქ ხედავთ, რომ არის, აი აქ გას დაფა და არამოთამაშე პერსონაჟი, რომლებიც ახლიდან ეს გამოიყურება. დარწმუნებული ვარ, რომ ყველამ მოახერხეთ ამ ფუნქციების გამოყენება. ერთი ესეთი მაგალითი, ერთ-ერთი თქვენგანმა გამომიგზავნეთ შეთით გადასახედად და ძალიან მომეწონათ და ამიტომ ეს მეჩვენებინა. ეს არის სპაციო რომელიც სავარაუდოდ აქ ბუხვიდან გამოდის, სადაც შინაარსი არ ვიცი ამ კონკრეტული სასწავლო აქტივობის, თუმცა ესე კრეატიულად შექმნეს მოსწავლეებმა გამონაბოლქვის ვიზუალი. კიდევ ერთი მაგალითი იგივე კლასიდან, სადაც სივრცე დაყოფილია 4 ნაწილად და სხვადასხვა გარემოს აწყობენ მოკლედ მოსწავლეები. ახლა მინდა რომ გაჩვენოთ სტატისტიკა და ვისაუბროთ იმ გამოწვევებზე, რაც მასწავლებლებს ჰქონდათ და რა უკავშირიც მივიღეთ. რის შემდეგაც ტრადიციულად შემდეგ თხოვთ თქვენი გამოცდილების უკვე კოლეგებისთვის გაზიარებას. კარგი, მოდი გავაზიაროთ ახლა ჩვენი სტატისტიკა. ჩანს ემიგრანტი. ეახ ჩანს. ჩანს. ხო.
როგორც ხედავთ, ანუ კომპიუტერული ტექნოლოგიები ლიდერობენ, თუმცა მათემატიკა, ქართული ენა, უცხო ენა და სხვა საგნებიც ასევე წარმოდგენილები არიან, მათ შორის სპორტის ერთი სასწავლო აქტივობა ჰქონდა, ძალიან საინტერესო შინაარსით, რასაც გადავხედეთ. თუმცა ვერ გავხსენით სამყარო ბევრ სასწავლო აქტივობაში, ანუ მოსწავლეების ნამუშევარი და მოგვიან გაჩვენებთ, კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, როგორ ხდება OneDrive-ის საკავალის გაზიარება, რომ ჩვენ ნახოთ ეს რესურსები. რომელი კლასები მონაწილეობენ ამ აქტივობებში? იმ 60 ადამიანს აღშევსებული მხოლოდ რეფლექსიის კითხვარი და გთხოვთ ყველამ შეავსოთ, ანუ ყველა რეფლექსიის კითხვარი უნდა შეივსოს იმისათვის, რომ თქვენ გქონდეს დასტური თქვენ მიერ განხორციელებული აქტივობის. როგორც იცით, სერტიფიკატი გადაეცემა იმ ადამიანებს, ვინც სამივე აქტივობას განახორციელებს და რეფლექსიის კითხვას შეავსებს. უმეტესობას სრულად ჰქონდა უკვე იმ დროისთვის განხორციელებული აქტივობა. ესეთი კითხვა იყო, რომ რამდენად საკმარისი იყო სასწავლო მასალები და ისწოდნა სასწავლო აქტივობები. ეს არის ჩვენი ისტორიული მისიის. თუ შეიძლება, რომ გამორთოთ მიკროფონი. რამდენი მოსწავლე ჩაერთო დავალების შესრულებაში? მე იმედი მაქვს, რომ ყველა მოსწავლე მიიღო მონაწილეობა კლასში. რამდენი სამუშაო ჯგუფი შედგა? ანუ გვაქვს ერთ-ერთი მოსწავლეს პროცესად 13 უნდა ეწეროს, ასე ვაკეთებ იქნება. ცირ შეცდომა, თუმცა ძალიან მიხარი არის, ჯგუფური აქტივობები განხორციელდა. რამდენი მონაწილე იყო მოსწავლე იყო თვითონ ჯგუფში, როგორც ხედავთ, ანუ 2-დან 5-მდე მერყეობს დავალება, თუმცა მოსწავლეების კლასების გარკვეული ნაწილი, აქტივობის გარკვეული ნაწილი შესრულდა ინდივიდუალურად, რაც ასევე ძალიან საინტერესო. რამდენი საათი დასჭირდათ მოსწავლეებს დავალების შესასრულებლად? ზოგ შემთხვევაში ის იყო 1-2 საათი, თუმცა იყო შემთხვევები, როდესაც თქვა შეიძლება 12, 6, 15 საათი დასჭირდა მოსწავლეს. ეს ალბათ ის აქტივობები იყო, რომელიც რამდენიმე დღის განმავლობაში გრძელდებოდა და ასეთი აქტივობები იყო, ხო, აი თქვა იყო 3 დღიანი, თუმცა ზოგი აქტივობა იყო 10 დღე, ანუ ორი კვირა და ზოგჯერ მეტიც. ხო, აი 3 კვირამდე. რაც შეეხება პრობლემებს, ტექნიკურ პრობლემებს, ნახევარზე მეტმა აღნიშნავ ტექნიკურ პრობლემები იყო, მაგრამ მოგვარდა ერთ ადამიანს აქვს აღნიშნული პრობლემა იყო და ვერ მოაგვარა, თუ შეიძლება მოგწერეთ ამის შესახებ და აქ გვაქვს აღწერები, რომელსაც ახლა რა თქმა უნდა არ ჩავიკითხავ. ძალიან საინტერესო კავშირი იყო და იმედია თქვენ ამის ამაზე რეფლექსია და ამის დაწერა თქვენ თვითონაც ძალიან დაგეხმარეთ. როგორ წარიმართა ჯგუფური სამუშაო? თითქმის ნახევარმა აღნიშნა, რომ წარიმართა დაგეგმილის შესაბამისად, თუმცა ბევრს მოუწია ცვლილებების შეტანა და ნუ რაღაც ნაწილს ჯგუფურ სამუშაო არ ქონდა დაგეგმილი, რადგან მოსწავლეებმა ინდივიდუალურად იმუშავეს. ასევე აქ ქონდა ჯგუფურ სამუშაოსთან დაკავშირებული აქტივობები. და სწავლებლებმა საკმაოდ კრეატიული მიდგომები გამოიყენეს, სწორედ არ შეიზღუდეს თავი სხვადასხვა სივრცის და დროის გამოყენებისთვის, თქვა მეზობელი მოსწავლეები, რომ ერთად მუშაობდნენ სახლში. ესეც ერთ-ერთი გზა არის, რა თქმა უნდა, იმისთვის, რომ მოსწავლეები სრულად ყოფილიყვნენ ჩართულები.
და ძალიან ძალიან საინტერესო უკავშირებია. მოსწავლეებს შორის თანამშრომლობის პროცესი როგორ მიმდინარეობდა და მიხარია რომ სხვადასხვა დონეზე იყო ეს სამუშაო გაშლილი, ეს რა თქმა უნდა დამოკიდებულია თქვენს შერჩეულ მეთოდოლოგიებსა და ასევე სასწავლო მიზნებზე, ხო, რამდენად დაგჭირდათ ჯგუფურ სამუშაო, რამდენად ინტენსიური უნდა ყოფილიყო, რამდენად მეტი თავისუფლება ქონოდათ მოსწავლეებს და მეტი პასუხისმგებლობა ძალიან თქვენზე იყო დამოკიდებული. როგორ გავიდნენ მოსწავლეები სასწავლო შედეგებზე, უმეტესობა ამბობს, რომ სასწავლო შედეგებზე გავიდნენ, ზოგი ერთი მასწავლებელი აღნიშნავს, რომ მხოლოდ ნაწილობრივ. შემდეგ უკვე აღწერაში ძალიან საინტერესო რეფლექსია ნახეთ და იმედიად თქვენთვისაც ეს პირებული იყო. ამაზე ფიქრი და ამის აღწერა. ძალიან საინტერესო ეს კითხვა ყოველთვის გვაქვს ხოლმე მასწავლებლებისთვის, რა როლი შეასრულა მაინკრაფტს სასწავლო ბიზნესის მიღწევაში. და ნუ საკმაოდ დიდი რაოდენობა თითქმის მესამედმა, მეორე მესამედზე მეტმა აღნიშნა, რომ მაინკრაფტი კი დაგვეხმარა სასწავლო ბიზნესის მიღწევაში, მაგრამ მაინც და მაინც აუცილებელი არ ყოფილა მისი გამოყენება, ანუ სხვა გზებითაც შესაძლებელი იქნებოდა იმავე სასწავლო მიზანზე გასვლა. ნუ უმრავლესობამ კი აღნიშნა, რომ მაინკრაფტი სკარეშე ამ მიზნებზე გასვლა, რაც დაგეგმილი ჰქონდა, არ გამოვიდოდა, ართული იქნებოდა, მაგრამ აი ეს პასუხი საკმაოდ საინტერესოა. აქ და დავფიქრდეთ, სწორედ, ანუ რა ტიპის ინსტრუმენტები არის ჩვენთვის საუკეთესო, როდესაც ჩვენ სასწავლო მიზნებზე ვფიქრობთ, სწავლის შედეგებზე ვფიქრობთ. და შესაბამისად გამოვიყენოთ. მეორე მხრივ, ეხლა შემდეგ აქტივობებზე ან აქტივობაზე, რომელიც დაგრჩათ, გასაკეთებელი ან შეიძლება პროცესში ხართ, შეეცადეთ, რომ მაქსიმალურად დაინახოთ მაინკრაფტის ბენეფიტები. ხო, ანუ ყოველთვის არის დიდ თავისუფლებას თავაზობს, ანუ ესეთი ინსტრუმენტები ძალიან ეხმარება. თუ ფანტაზიასაც შევაშველებთ, ძალიან მრავალფეროვანი შეიძლება იყოს სასწავლო პროცესი მისი გამოყენებით. ამიტომ ისე ვთქვათ, მინდა რომ მოგიწოდოთ, შეეცადოთ, იპოვოთ თქვენი სასწავლო პროცესისთვის ის ფუნქციები, ის შესაძლებლობები მაინკრაფტის გამოყენების, რაც კიდევ უფრო მეტად დაეხმარება მოსწავლეს. აქ შემდეგ ქონდა აღწერა, თუ რამ გაამართლა მაინკრაფტის გამოყენების დროს, და ძალიან ბევრი მასწავლებელი აღნიშნავს, რომ მოტივაცია იყო საკმაოდ მაღალი, ხოლო რამ პრობლემები იყო, ბევრი ერთმა თქვენგანმა აღნიშნა, რომ ტექნიკური პრობლემები საკმაოდ ისეთი იყო, ძირითადად უმეტესად უმრავლესობა აღნიშნა, რომ ტექნიკური პრობლემები იყო. ძალიან საინტერესოა ეს კომენტარი, რომ გაკვეთილი თქვა ეს ტექნიკური პრობლემის გამო სავარაუდოდ ჩავარდა, და ამაზე ანალიზი ძალიან მნიშვნელოვანია. მომდევნო აქტივობის განხორციელებისთვის რა იდეები გაჩნდა ან რას გააკეთებთ განსხვავებულად?
და მრავალფეროვანი იყო თქვენ მიერ აკეთებული უკავშირი ამასთან დაკავშირებით. შემდეგ გვქონდა ასატვირთი ფაილები, გამოსაგზავნი დავალებები. ასევე გვქონდა კოლეგისთვის მისაცემი იდეები და ეს ძალიან საინტერესოა. ეს ამაზე რეფლექსია ფასტნობრივად გამოგადგებათ მათ, ვინც პრეზენტაციის გაკეთებას აპირებთ კონფერენციაზე. და შემდეგ მეორე და მესამე სასწავლო აქტივობის იდეები, რომელიც აქ უნდა ჩაგეწერათ. თუმცა ბევრი თქვენგანმა ეს უკვე ეს იდეები უკვე განახორციელეთ. ეხლა მინდა გთხოვოთ, როგორც წინა შეხვედრის დროს გქონდა, მოუსმინოთ ერთმანეთს და ვისაც სურვილი გაქვთ, რომ გაუზიაროთ თქვენი გამოცდილება თქვენს კოლეგას, ან კონკრეტულად სასწავლო პროცესთან დაკავშირებით, არა ტექნიკური, არა ამაზე ისაუბროთ, იმიტომ რომ ბევრმა თქვენგანმა აქ როგორც ხედავ სასწავლო ჩვენ დასწრების კითხვარში, თითქმის 60%-მა აღნიშნა, რომ პირველი და მეორე სასწავლო აქტივობა უკვე განახორციელა. 13%-მა აღნიშნა, რომ მესამე დავალებაც განახორციელა. არც ერთს არ დაუწერია, რომ არც ერთი დავალება ჯერ არ გაუკეთებია, რაც ძალიან მახარებს. ხელის აწევით მოგისმენთ. ვისაუბროთ თქვენ მიერ განხორციელებულ აქტივობებზე. ბატონო, აი. ძალიან კარგი, მიხარით რომ მაიწიეთ ხელი. არ მოგერიდოთ, ეხა შინაურულად ვსაუბრობთ ყველაფერზე. რა თქმა უნდა, იწერება და შემდეგ ვაქვეყნებთ სხვა მასწავლებლებმაც, რომ ნახოს, მაგრამ ძალიან საინტერესო იქნება მათთვისაც ამის მოსმენა და საქმიანი შეხვედრა გვაქვს და გამოწვევებზე საუბარიც, მე ვფიქრობ, რომ ყველასთვის კიდევ უფრო მეტად საინტერესო იქნება. ხო? კარგი, დავიწყოთ. ქალბატონო ნინო, გისმენთ, შეგიძლიათ ჩართოთ მიკროფონი და ვესაუბროთ თქვენი განხორციელებული აქტივობების ან აქტივობების შესახებ. მოგესალმებით. პირველ რიგში სანამ აქტივობებზე გადავიდოდებათ ნუშათა, ერთი პატარა მინდა რომ გთხოვოთ, მე როგორც მომხმარებელი აქ ვარ ნინო გვეტაძე და არადა ოფიციალურად ნინო ზალტაშვილი და თავიდან რომ ვაგზავნიდი შევსებულ ფორმებს იქ უთითებდი და ეხა ბოლოს ხო სახელი და გვარი აღარ იწერება და ძალიან გთხოვთ გაითვალისწინოთ რომ არევა არ მოხდეს. მე ეს ისე ცოტა წინ გადახვევა. ეხლა რაც შეეხება ჩემს მიერ განხორციელებულ აქტივობებს, თემა რომელსაც მე გავდივარ ფიზიკას ვასწავლი, ეხლა არის წნევა და ზიარჭურჭელი. აი ამ ორ თემას ვამუშავებთ ძირითადად და ამ თემებთან დაკავშირებით წლების მანძილზე ვაკეთებდით ეგეთ პროექტს. მე 7 კლასში ვახორციელებ ამ პროექტს. ეს არის ჩემი საოცნებო ქალაქი, სადაც ყოველთვის ვაკეთებდით ხოლმე ეგეთი ჩემს მიერ შექმნილ, ჩვენს მიერ ანუ კლასში შექმნილ ქალაქს, სადაც ვაწყობდით ხოლმე რაღაც შადრევანის მოდელებს და მოდელს ვაკეთებდით ამ ჩემი საოცნებო ქალაქი, სადაც ვიყენებდით შადრევანს, წყალგაყვანილობას ვაკეთებდით, ნუ რაღაც წარმოსახვით რა თქმა უნდა როგორც შეგვეძლო ამ ჩვენს ქალაქში.
აი ხლა როდესაც ეს პროექტზე ეს გაკეთებაზე მიდგა ჯერი ძალიან დამეხმარა ეს მაინკრაფტი და აი ჩვენ წეღანო საუბრობდით ასეთი ის იყო აი დამეხმარა თუ არა რამეში ხო აი ამის გამოყენება ფაქტობრივად მოსწავლეებმა უკვე ამის საშუალებით დააწყვეს მათი საოცნებო ქალაქი თუმცა ზოგმა ქალაქი არა თავის სახლი გააკეთა და ასე შემდეგ ანუ უფრო მრავალფეროვანი გახდა ამ პროექტით დამზადებული ასე ვთქვათ რესურსები. გამოგზავნეთ კიდეც ჩვენ სამი ჯგუფი ყავდა, მათი შექმნილი ზოგმა ცალცალკეც გააკეთა ინდივიდუალურადაც, ჯგუფურადაც გააკეთეს, მერე შეაჯამეს ეს თავისი ნამუშევრები. მაგრამ აი მთავარი რაც შემიძლია ვთქვა რომ ჩემთვის ძალიან გამიმარტივა ასე რომ ვთქვა შრომა და ბავშვებისთვის უფრო სახალისო გახდა ეს იყო რომ მათთვის საინტერესო თამაში ესე რომ ვთქვა დაინახეს როგორ შეიძლება ის გამოიყენონ მაგალითად ფიზიკის გაკვეთილზე წარმოუდგენელი იყო მათთვის რაც ეს რა უნდა ვითამაშოთ მაგრამ მე ძალიან ისე ჩაერთვენ თუმცა აქ არისო მეორე აქტივობა რომელიც განვახორციელეთ და საფათაშორის დღეს უკვე გააკეთეს და ალბათ გადმომიგზავნიან კიდეც ამ თავიანთ ნამუშევრებს აი მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო მე აი ის რასაც ჩვენ წინა წლებში პრეზენტაციის სახით ვაკეთებდით ეხლა იყო უკვე საინფორმაციო დაფები უნდა ჩაესვათ და მათ მიერ მოძიებული ინფორმაცია თუ როგორ მუშაობდა ეს შადრევანის რაბების წყალგაყვანილობა, აი ამ ყველაფერზე ძალიან ბევრი ინფორმაცია მოიძიეს და ეს კიდევ ერთხელ დამეხმარა იმაში, რომ უფრო კარგად გაიაზრებინათ ის თემა, რაზედაც ჩვენ ამ პროექტს ვაკეთებთ. და აი მესამე აქტივობა, რომელსაც იმედია მოვასწრებთ, იმიტომ რომ ერთი კვირა გადაგვჭირა, მეტი აღარა გვაქვს ასწავლო პროცესი, უკვე წინა პროექციაგან განსხვავებით უფრო კარგად დამეხმარება და რაში მესამე აქტივობა მათ აქვს მიცემული უკვე თვითონ უნდა მოიფიქრონ რაღაც ისეთი მოწყობილობა სადაც გამოიყენებენ სწორედ ამ ზიარჭურჭელის პრინციპს და შემდეგ ახსნიან როგორ მუშაობს ეს მოწყობილობა რომელიც მათ ამ თავიან პროექტში ჩართეს განსხვავებული ჩემგან შეთავაზებულის განსხვავებული ასე რომ მე ვთვლი რომ აი იმ რესურსების მოძიება, თუმცა ერთხრივ ამასაც თავის დადებითი მხარე აქვს, მაგრამ სხვა პროექტში და შეიძლება ამის განხორციელება, რომ ის ქაღალდი მოვიძიოთ, ის რაღაც უამრავი რესურსი გჭირდება, ხო, იმ მოდელის შესაქმნელად. აი აქ ყველაფერი ჰქონდათ ფაქტიურად გამზადებული და თან რაღაც მათთვის საინტერესო და ეს იყო რომ როგორ შეიძლება თამაში გადაიქცეს სასწავლო აქტივობად. აი ვთვლი რომ ეს ძალიან კარგი, ასე ვთქვა, შესაძლებლობა იყო აი ამ მაინკრაფტის გამოყენების. ძალიან კარგი. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია და მე როგორც ვხდები თქვენ ჯერ არ გაქვთ გადაწყვეტილი კონფერენციაში პრეზენტაციის გაკეთება, მაგრამ ეხლა რაცაც მრაქს მე მოვისმინე და რაც ჩვენმა კოლეგებმა მოისმინეს, დაარწმუნებული ვარ უამრავი სხვა მასშტაბებისთვის, განსაკუთრებით ფიზიკის მასშტაბებისთვის იქნება საინტერესო და იმედია რომ მიიღებთ მონაწილეობას. მე ვეცდები უბრალოდ, იმიტომ რომ ისე დატვირთული კვირე ისინი მაქვს ამ პერიოდში, აი რამდენად შევძლებ ეს ყველაფერი ხოლმე ჩამოყალიბდეს და გაკეთდეს. არ ვიცი, მაქსიმალურად ვეცდები რომ რაღაცნაირად გავანაწილო ეს დრო და ხო, ამაზე ვიტყვი შემდეგ, ანუ რა არის საჭირო იმისათვის რომ კონფერენციაში მივიღოთ და რა ფორმატში იქნება და დაწუნებულება რომ რაღაცა დიდ რესურს თქვენგან არ წაიღებს. და ეს მინდო დახსოვო მეთქო და ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის რომ აი კარგად ასე ვთქვათ მიმუშავეთ მთელი ეს პერიოდი ამ აქტივობის პროცესში. ბევრი რამეც მასწავლეს და ასე თქვა თემა ძალიან კარგად გაიაზრეს ამ თამაშ-თამაში. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია. ანუ იმ ტექნიკურ საკითხს რაც შეეხება, ანუ გვარი არის შეცდომით თვითონ ემისის ბაზაში? არა, იმში კი ბატონო, ანუ რატომღაც, რატო დამარეგი, ანუ ადრე გვარი მაქვს შეცვლილი და სანამ კი იმში შეიძლება და მანამდე მაქვს ყველა საბუთები გადაგზავნილი და ყველაფერში როგორც ზალტაშვილი ისე ვარ, მაგრამ მომხმარებლად მაინც მარეგისტრირებს როგორც გვეტაძე.
ანუ ტიმსიც ესე მაქვს, პოსტაც ესე მაქვს, რამსი. ემის რომ ვიწეროთ აი მხარდაჭერის იმაზე, ცოხაზე დარეკეთ და შემდეგ გაუგზავნეთ წერილი საპორტ ემის ჯი რო არის, საპორტს ზალუკა ემის ჯი. და სთხოვეთ რომ შეცვალონ. აი რა ვიცი, ვფიქრობ რომ მე კიდევ არ აირეოს რამე და რაღაცები პრობლემები ისე. არა, არ აირევა, უბრალოდ უნდა შეიცვალოს იქ სისტემაში, მეტი არაფერი, ანუ ადმინისტრატორმა უნდა შეცვალოს. შეიძლება აი გამოგზავნილ რაღაცაში ზოგან ზალტაშვილი ყოს ზოგან გვეტაძე და მაინც რომ აი თუ შეიძლება აი ხარ გეთქვათ სერტიფიკატსაც დაგიზადებდით გვეტაძეზე და ჯობია რომ ხო ეგეთი ხო ის არის და მაგიტო ყველას ვეუბნები ხოლმე ტრენინგზე როცა ან რაღაცაზე, ხა ბევრი უკვე მიცნობს და ასე ვთქვათ, აღარ არის ეგ პრობლემა იციან რო არის, მაგრამ მაინც. კარგი, დროს აღარ დაგაკარგვინებთ. კარგი, დიდი მადლობა ძალიან. მადლობა. ანა ძიმისტარიშვილი. ისმენთ თაბატონო ანა. მოგესალმებით. მე გახლავართ ქუთაისის წმინდა ნინოს სახელობის ნომერ 3 საჯარო სკოლის ინფორმაციული ტექნოლოგიების მასწავლებელი. მე 5 კლასი არის ერთ-ერთი პარალელი ჩართული აი ამ სასწავლო პროექტში. მეორე დავალება, აი სახელმდენაც აინტერესო აღმოჩნდა მოსწავლეებისთვის, გადავწყვიტე რომ მეორე აქტივობა ყოფილიყო სკოლის შექმნა. სკოლა, რომელიცაც ბავშვები კეთილმოაწყობდნენ, შესაბამისი გალავნით, ეზოს ინტერიერით, სრულისამებ მოეწყობდნენ სპორტულ მოედანს, სათამაშო სივრცეები და რა თქმა უნდა, იქნებოდა იყო კლასები გააკეთეს, სადაც მერხის კამები, დაფა, კარა და პოსტერები კედლებზე და რასაც ისინი ჩათვლიდნენ საჭიროდ, აი მას ისე აწყობდნენ ოთახს. საინტერესო იყო მათთვის სკოლის შესასვლელში მიცემული დავალება, დაფები უნდა დაედგათ, სადაც აღწერილი იქნებოდა დაუშვათ სკოლის ისტორია, როდის შეიქმნა სკოლა და არსების თარიღი. ერთ დაფაზე უნდა წარმოედგინათ ინფორმაცია ღვაწმოსილი ადამიანების შესახებ, რომელსაც ეს სკოლა აქვს დამთავრებული და ჩვენი სკოლა იძლევა ამის საშუალებას. ძალიან ბევრი ადამიანი სწავლობდა: ვერი კონჯაფარიძე, ანა კალანდაძე, ვარინკა წერეთელი, რეზო ჩხეიძე და ბმულები საშუალებით უნდა გადასულიყვნენ აი ამ ადამიანების მოკლე ისტორიის შესახებ. ასევე სკოლის მისამართი უნდა დაეწერათ კიდევ და საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა მათთვის აი ეს ტიპის ამ ტიპის დავალება. და კიდევ ერთი აქტივობის განხორციელება მოვახერხეთ, აი ეროვნული დროშის შექმნა დავავალე, მაგრამ დაემთხვა დამოუკიდებლობის დღეს ჩვენი გაკვეთილები და იმ კვირეულს მიუძღვენით, რომ დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით რაგანც და დაეუფლათ მოსწავლეებს, რა შეეძლოთ გაეკეთებიათ. ძალიან კარგად გადმოსცეს ეს მაინკრაფტის საშუალებით სამხედრო ტექნიკა და ის სანახაობები, რაც ბავშვებმა იხილეს. და ბოლოს ვიტყვი, ჯერ არ მიმიცია მათთვის ეს დავალება, მესამე აქტივობად გეგმავ რომ იქცე საოცნებო კურორტი, სადაც ისურვებდნენ დაუშვათ საფულის გატარებას. აი ეს უნდა მოაწყონ პროგრამა მაინკრაფტში და ისეთი გარემოს შექმნი, ან ბავშვები ალბათ აღწერენ ამ კურორტის დამახასიათებელ ნიშანთვისებებს, როგორც წარმოუდგენიათ ისინი, ან სადაც აპირებენ წასვლას. ძალიან კარგი. რა პრობლემები შეგეთქვათ? იყო აი შესვლასთან დაკავშირებით და მე მოგწერეთ კიდეს ნახეთ, როდესაც ერთი მოსწავლე შედის თავისი აკაუნთით, მე აი ძალიან გვიჭირს სხვა კლასი როდესაც შემოდის გამოვიდეს იქიდან და მისი აკაუნტი შეიყვანოს, აი ამასთან დაკავშირებით ყოფნა უფრო პრობლემები და ამიტომ ისე დავყავით, რომ ჯგუფურად მუშაობდნენ ბავშვები, 5-4 მოსწავლე იჭდა და უშოთ წყვილად 2-2 და ისინი ერთად უზიარებდნენ თავიანთ აზრებს ერთმანეთს და ამგვარად შევძელით დავალების ერთობლივად გაკეთება, რომ კლასი მთლიანად ყოფილიყო საგაკვეთილო პროცესში ჩართული. გასაგებია. მეც ბევრი რამ ვისწავლებ პირადად ბავშვებისგან, იმიტომ რომ მათთვის ძალიან ნაცნობი იყო ეს პროგრამა და იმდენად ხალისით და იმდენ რაიმე საკეთებდნენ, ძალიან ესე თამამად გწნობდი მათ თავს და სიამოვნებით ღებულობდი ბავშვებისგან იმ თითოეულ ახალ რაიმეს, რასაც ისინი იყოდნენ და ჩემთვის ნოვაცია იყო. ძალიან კარგი.
ის ხო არ გიცდიათ make code-ის მოდული, აი scratch-ის მსგავსი პროგრამირების ის რო აქვს ჩაშენებული. ვასწავლით ისედაც scratch-ს თქვენ ალბათ, ხო? დიახ, scratch-ი Tableworld-ში გავიარეთ, არა არ მიცდია, მხოლოდ Minecraft-ში რაც მოგახსენეთ, აი ეს ამ ტიპის დავალებები განმახორციელეთ აპრილი-მაისის თვეში. კარგი. დიდი მადლობა. კარგი, დიდი მადლობა თქვენს ამ შესაძლებლობისთვის. მომავალი წლიდან ფიქრობთ, ალბათ ყველა კლასი ჩაერთვება და სიამოვნებით შეასრულებენ დავალებებს. ძალიან კარგი, შვენიერ. შემდეგი არის ნატალია დელბაშიშვილი. სწორედ წავიკითხე. დიახ. გამარჯობა. ის ალბათ ნატალია. გამარჯობა. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენს და ამ პროექტს იმისათვის რომ ამ პროექტში მოვხვდი და ვისწავლე ბევრი რაღაც. ნულიდან დავიწყეთ, მაინტერესებდა, შეუძლებლად მეჩვენებოდა შარშან ბავშვები, როცა დავალებები დახუნზული მოდიოდნენ კომპლექსურ დავალებებში და ისე უყურებდი რაღაცა უცხოსავი და ახლა იმდენი რაღაც ვისწავლე რომ ცოტა მეც ვაძლე რაღაც რეკომენდაციებს, თუმცა ისინი უფრო მეც მასწავლიან უნდა ვაღიარო. პირველ რიგში პრობლემებზე ვიტყვი ცოტა პატარას მოგწერეთ კიდევაც პირველი რეფლექსია შევავსე. ეს პრობლემა იყო თავიდან ჩვენ სკოლაზე, რაღაცა გორცვლიანი სკოლა ვართ, რუსულ ქართული სკოლა ვართ, შემოკედლებული სკოლა ყავს. წარმოიდგინეთ გადატვირთული კლასები ის ოთახში, მე მათემატიკას ვასწავლი და ძალიან ისეთი დაკავებული ოთახია ყოველთვის. თუმცა ვცდილობდი მაინც მეპოვა ეს რაღაც შუალედი და ბავშვების შემეყვანა, მაგრამ როგორც კი სასკოლო აქტივობების, ანუ განხორციელება დაიწყეთ, ესე იგი დაიწყო სკოლაში რაღაც ბულინგის თემა იყო და ერთი კვირას საერთოდ იზოლაციაში ვიყავით, ბავშვები ამასებლიანად, შემდეგ მოგეხსენება დახტკომის არდადეგები და აი ბოლოს კიდევ პიკი რამაც გამოიწვია ორკვირიანი Teams-ის კვლევები დაიწყო სკოლაში და სრულიად იზოლაციაში ვიყავით. მოკლედ, ერთი სამჯერ კი მოახერხე ისტის ოთახში როგორღაც შესვლა, მოგეხსენებათ ბავშვების შესვლა, თავიდან პაროლები, დავიწყე პირველი აქტივობა. დაწყო თქვენი ხმა. უკაცრავად, ესე იგი პირველი აქტივობა გავაკეთე, ინტეგრირებული ბიოლოგია და მათემატიკა ნაწილი პროცენტი. ბიოლოგიაში ბავშვებს უნდა გაეკეთებინათ, ანუ მოეწიათ ინფორმაცია სამკურნალო თვისებებით გამორჩეულ მცენარეებზე, მათ ესე იგი თვისებებზე, ასევე სწორი კვების მნიშვნელობაზე და ერთ-ერთი რაღაცა ისეთი სამზარეულოს თემა იყო მოემზადებინათ აი ამ მცენარეებით. ასე ვთქვათ, ერთ-ერთი კერძი დავთქვათ. პარალელურად მათემატიკაში იყო, როგორც თქვი, პროცენტი და ნაწილი, ამოცანები ჰქონდათ ბავშვებს შეთავაზებული, გადასარევად მოიძიეს ინფორმაცია ბიოლოგიაში, მე მგონი თავი გაართვეს კარგად, გააკეთეს ძალიან ლამაზი სათბურები მცენარების გასაშენებლად, ზოგმა მაღაზია გააკეთა რაღაც დახლის მსგავსი, ნუ რაღაც რაღაცები. თუმცა იმის დრო აღარ გქონდა სარი დაგვერეკა ბოლოს, რომ სურათები გადაეღოთ. მხოლოდ შევძელი ტელეფონით გადამეღო სურათები აი ესე შორიდან ბავშვე ეკრანისთვის. ეს გამოვა სწორედ დღეს მქონდა კიდევ შეხვედრა, არ ვიცი რამდენად შეიძლება რომ ეს ახლიდან გამოიგზავნოს. ცოტა ისეთი ნორმალური სურათები თავიანთი გადაღებული. მეორე ამოცანას რაც შეეხება, მეორე ამოცანა გვაქვს სიმეტრიებზე და ბავშვებმა უნდა ააშენონ სახლი, გადაიტანონ სიმეტრიულად, პარალელური გადატანით დაგეგმონ, ოთახები გამოყონ და შემდეგ ფართობები დაითვალონ. აი ამ მიზეზების გამო რაც წეღან ჩამოვთვალე, უბრალოდ მეორე აქტივობაზე დღეს დავიწყე მუშაობა. კონფერენციაში მონაწილეობა არ ვიცი რამდენად გამართლებულია, მხოლოდ ორ აქტივობას მოვასწრებ, მესამეს ვერანაირად, იმიტომ რომ ბავშვები უკვე ვერ დადიან ისეთი ინტენსივობით.
და მეორის ნამდვილად გავაკეთე, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს ეს ყველაფერი. მაინც სადეთ კონფერენციაზე, ანუ რასაც საუბრობთ, ეს ძალიან საინტერესო გამოცდილებაა და დავი ყველა მასწავლებელს მოგიმოდეთ, რაც დაფიქრდით მაინც და თუ მივიღებ მონაწილეობას, უბრალოდ მესამეს ალბათ ვერ მოვასწრებ დროის გამო. ხო, პრეზენტირება მაინც შეგიძლიათ. ალბათ პირველის ერთი სასწავლო აქტივობის ან ორის თქვა გამოცდილება. მეორეს მოვასწრებთ, კი და მესამესე არ ვიცი. სურვილი მქონდა დავიწყე შემართებით, ახლა შემართვად ვარ აი ამ თემის მიმართ, მაგრამ სამწუხაროდ არა უშავს, რაც დაწყებული გაქვს, მიიყვანეთ ბოლომდე, თავარ ეს არის. ე ბატონ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ან საინტერესო სურათები აგვიზიარა ქალბატონმა თამარმა. როგორ მუშაობენ ბავშვები? ამ ლაბორატორიაში ერთობლივადაც ხო, ერთმანეთს ეხმარებიან, ძალიან კარგი. კომპიუტერული მეცნიერების მასწავლებლებს გაგიზიარებ ეხლა ერთ ბულს, რომელსაც მე პოსტში ჩავსვალ, თუმცა აქედან შეგიძლიათ ნახოთ. ეს არის კოდის დაწერის, ანუ Minecraft-ში პროგრამირების კოდის დაწერის ძალიან მარტივი ინსტრუქცია. და შეგიძლია გამოსცადოთ. და ნახეთ მოკლედ როგორ მუშაობს Minecraft-ში პროგრამირება. შემდეგისთვის. კარგი, შემდეგი მონაწილე გახლავთ ლელა რუსიშვილი, გისმენთ ქალბატონო ლელა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ მოხვდი ამ პროექტში. ვასწავლი კომპიუტერულ ტექნოლოგიებს და მათემატიკას. ესე იგი სახლები აშენეს ჩემმა ბავშვებმა, ნუ ინდივიდუალურადაც, შემდეგ სოფელიც გააშენა, ყველამ თავისი უბანი და თავისი სახლი ააშენა ერთად. ნუ ერთმანეთი დაამატეს ჯგუფში და ისე იმუშავეს. ერთი აქტივობა გავაკეთე ფართობის შესწავლისას, სკოლის ეზო დავაგეგმარებინე და ესე იგი მართკუთხედის ფორმის ბაღები იმასთან დააგეგმარეს. შიგინ ყვავილები ჩასვეს, ანუ ფართობის ერთეულები გამოიყენეს და ფართ მოცემული პერი გვერდის სიგრძეების მქონე მართკუთხედებში რამდენი ყვავილი ჩაეტევდა, ფართობი კარგად გაიგეს და ეხალისე სამ რესურსით და საინტერესო ეზოები სკოლის ეზო შექმნეს. ეხლა იმუშავეს კიდევ გამოვიყენე წილადებში, ეს იგი დადგეს დაფები, თვითონ შექმნეს ამოცანები, მოიფიქრეს თავისი პირობა, მაგალითად ააშენეს სახლი და ოთახის სახლის ფართობის 1/4-ია და ამ ოთახის ფართობი რამდენი იქნება, ნუ ასეთი ამოცანები შექმნეს, დაწერეს. თავიანთი მოფიქრებული, საკმაოდ ხალისით იმუშავეს და ძალიან კმაყოფილები არიან. ახლა გამიხარდა, რომ კოდირების ბლოკებს როგორ ჩავსვალთ, მაგასაც თუ გასწავლით. იმიტომ რომ Scratch-ი კარგად იმუშავეს ჩემმა ბავშვებმა და აქაც თუ გამოიყენებენ, ძალიან გაუხარდებათ. ერთი კი რაღა დაგვრჩა ჩვენს, ორი გაკვეთილი. და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილები არიან. ანუ ეს ორი გაკვეთილი მაქვს, აწყობილი მოკლედ ორი გაკვეთილის გეგმა და ეს სოფელი აქვს აშენებული ერთად, ინდივიდუალურად სახლებით. ძალიან კარგი. ერთადერთი, ანუ შემდეგ რეფლექსიის კითხვასაც შეავსებ აუცილებლად, ხო, სადაც ამხმარ სახლებს ატრიტავ. სურათების სახით, უკაცრო სურათების სახით ავტვირთოთ, ხო, ბავშვებმა თვითონვე გადაიღეს იქ სურათები Minecraft-ში და ის სურათები მაქვს. კი. სა ატვირთეთ, ანუ OneDrive-ში და იმის ბმული ჩასვით შემდეგ რეფლექსიის კითხვაში. ეხლა სანამ ჯერ კიდევ პრობლემსობა ათხართ, გაჩვენებთ, რომ რამდენიმე მასწავლებელს პრობლემა შეექმნა ბმულის, ისეთი ბმულის გამოგზავნაზე, რომელიც
რომელსაც აქვს შესაბამისი წვდომა. ანუ ჩვენ ვერ გავხსენით ზოგიერთი ბმული და მე გაჩვენებთ ახლა, გავაზერებ ეკრანს და გაჩვენებთ როგორ უნდა მიიღოთ გაზიარებადი ბმული. გაზიარებადი ბმული და გამოაგზავნოთ. ანუ გავაზიარებ ჩემს ეკრანს და გაჩვენებთ ამას და ჩანაწერიც იქნება და შემდეგ უკვე დანარჩენ მასწავლებელს ხოვთ რომ ისაუბროთ ქალბატონი თამარი გველოდება რიგში. კარგი, მოკლედ ახლა გაჩვენებთ. მოკლედ აი ეს არის ეკრანი, რომელსაც ჩვენ ხედავთ, როდესაც ზოგიერთი OneDrive-ის ბმული გავხსენით. ეს ნიშნავს, რომ გაზიარებული ბმული არის ისეთი უფლებით, რომელსაც ჩვენ ვერ გავხსნით, ანუ შეგვით რა არის საქართველოში ვერ ნახავთ. ანუ ბევრი შეხვდა ესეთი ბმული. ამიტომ ახლა გაჩვენებთ, როგორ უნდა მიიღოთ ისეთი ბმული, რომელსაც პირდაპირ გავხსნით. აი ეს თქვა OneDrive-ში როცა შეხვალთ და საქართველოში გაქვთ რაღაცა ფაილები ატვირთული, შევდივარ ამ საქართველოში. შემდეგ აი აქ არის ღილაკი share, ანუ აქედან კი არ ვაკოპირებ. აქედან თუ დავაკოპირებ, ვერ გავხსნი. არამედ ვაწვევი shares და აქაც უბრალოდ არ ვაკოპირებ. აი აქ ნახეთ, იმიტომ რომ როგორ ჩანს ემის საწყის პარამეტრად მითითებული აქვს, რომ დახურული იყოს ეს საქაღალდე. მაგრამ სანამ ისინი რაღაცა გლობალურად შეცვლიან ამ პარამეტრებს, გააკეთეთ ესეთი რაღაცა. Shares რო დააწყვეთ, აი აქ ნახეთ, პარამეტრების ღილაკი არის, არის settings-ის ღილაკს რო ეძახიან, ამას დააწექით და აი მონიშნეთ სუ ზედა anyone და apply, ანუ ეს გადააქცევს თქვენს ბმულს ხელმისაწვდომს ყველასთვის, ვისაც ამ ბმულს გაუგზავნით. Apply-ს დავაწექი და შემდეგ უკვე დავაჭირე copy link, ანუ დავაკოპიროთ ბმული. და მივიღებ აი ესეთ ბმულს, გაზიარებად ბმულს, რომელსაც შემდეგ ჩასვავთ ფორმაში, ხო? რაღაცა სირთულე წესით არ არის. ანუ კიდევ ერთხელ ვაჭერ share ღილაკს. შემდეგ ვაჭერ აი ამ setting-ის ღილაკს, ანუ პარამეტრების ღილაკს, ვუთითებ anyone, ზემოთ apply და copy. აი მივიღე გაზიარებული. ეს რეფლექსიაში უნდა ჩავდოთ ეს ბმული, ხო ბატონო შოთა? კი ბატონო, ანუ აი რეფლექსიაში რაც უნდა ჩავდოთ, იქ რო წერია რომ აი საქაღალდის ბმული გააზიარეთ. ია. იყო Google Drive-ის ბმულებიც გამოგზავნილი, ესეც არ არის პრობლემა. უბრალოდ ზოგიერთი იქაც ესე იყო გაზიარებული და ვერ შევედით და ვერ გავხსენით, ვერ უნახეთ. ამიტომ აუცილებლად უთითებთ, რომ ისეთი ბმული იყოს, რომელსაც სხვებიც ნახავენ. ანუ აი აქ anyone-ს რომ მოიჩნევთ apply, მერე copy. და დაკოპირებულია ჩათვალეთ ეს ბმული და ჩასვავთ პირდაპირ იქ. კარგი. დავუბრუნდეთ ეს დისკუსიას. ქალბატონი თამარ ოღლიშვილი, გისმენთ ქალბატონო თამარ. მოგესალმებით. დღეს მე გამოგიგზავნეთ ის ბმულები, მაინტერესებდა როგორ მიდიოდა მუშაობის პროცესი. პირველ რიგში გეტყვით, რომ მე ვარ პროფესიით ქიმიკოსი, მაგრამ რასაც ქვია კომპიუტერულ ტექნოლოგიებს კი ფლობ კარგად, მაგრამ ამ კომპიუტერების ინფორმაციული ტექნოლოგიების მასწავლებელი არ ვარ. აქედან გამომდინარე, ცოტა არ იყოს დიდი სიფრთხილით მოვეკიდე ამ საკითხს, როგორ შევძლებდი, როგორ დავძლევდი ამ კუთხით მუშაობას. ამაში უპირველესად დამეხმარნენ თვითონ ბავშვები. დღეს ვიცით, რომ როგორი თაობა კომპიუტერიზებული თაობა, ჩემზე გაცილებით მეტად ჩახედული და დამეხმარა იმაში, რომ ქიმიის გაკვეთილები, რა თქმა უნდა, მრავალფეროვანია თავისი აქტივობებით, მაგრამ აი ამ კუთხით გარკვეული წინ გადადგმული ნაბიჯი იყო მუშაობაში. ჩვენ მქონდა განვახორციელდეთ კომპლექსური დავალება ჰაერის დაბინძურებით გამოწვეული გლობალური პრობლემები, მაგრამ ეს თითქოს შესრულებული დავალება უფრო იყო წარმოდგენილი სტატიის სახით და აი ამან უკვე
აი ამ კომპიუტერული Minecraft-ის გამოყენებამ საშუალება მოგცა, რომ ბავშვებს ქონოდათ უფრო მეტი მეტად უკეთესად აღექვათ, უფრო მეტი ხალისით, უფრო მეტი მამოტივირებლებით და შედეგზე უფრო უკეთესად გავსულიყავით. ამაში დაგვეხმარა. რაც მინდა განსხვავებული გითხრათ ახლა ეს, რომ აი თქვენ რომ აკრძანეთ, რომ აი ეს კოდებიო, მე არც ვიცოდი აი ეს კოდები ამდენად, თუ შეეძლოთ მათ დამოუკიდებლად, მე არც ვიცი არ ფლობ ამ კოდებით ის გამოყენებას, ბავშვმა მითხრეს, რომ ამ კოდებით იმუშავეს. განსხვავებული ის იყო, რომ დაგეგმილი მქონდა ჯგუფური მუშაობა კი, იდეების გენერირება და ასე შემდეგ, მაგრამ სამმა ბავშვმა, ოთხმა ბავშვმა შეძლო ის, რომ ერთობლივად შეექმნათ აი ეს ვიდეორგოლია, თუ რა ქვიან, არც ვიცი კარგად თქვენ რას უწოდებთ აი ამას, დავალება შეექმნათ რამოდენიმეს ერთად. ხო, დანაც აი ამ სტრიხკოდების საშუალებით. ამით ვიყავი გმაყოფილი. ხა რასაც ქვია დაგეგმა მომავალში, რა მინდა? მინდა ის, რომ ახლა უკვე სასწავლო პროცესი უფრო სრულდება და უფრო მეტად დავტვირთავ ბავშვებს კომპიუტერების ოთახში, უფრო მეტად ვამუშავებ და ვისაც ოჯახში აქვს რაიმე პრობლემა, აი თქვენ ძანეთ აქ და იყო მოწერილი, რომ ყველა კომპიუტერი ვერ ხსნის ამ პროგრამასო. აი ეს პრობლემები წამოიჭრა და აი ამ კუთხით შევიყვანო ძირითადად აი ეს ბოლო ერთი კვირა და შეიძლება არ ვიცი ვადა პრეზენტაციისა როდისთვის გექნება, შეიძლება შემდეგ კი აი სასწავლო წელს დამთავრდეს და მაინც მივიყვანო ბავშვები და ვამუშაო ადგილზე. თუმცა მგონია, რომ იმდენად ყოჩაღები არიან და გონივრები არიან, ამ პრობლემას ერთ კვირაშიც მოვაგვარებ. ეს ახლა რა შეეხება დავალება, მე რომელიც გადმოგზავნე, იქ იყო კობალტები. უცებ ბავშვობა ვერ ნახეს CO ნახში, აქ ის იყო, იცით რაზე იყო ლაპარაკი? CO2-ზე არის ლაპარაკი, ნახში როჟანგზე არის, არამედ იყო მხუთავაირზე CO2-ზე ლაპარაკი, რომ გამონაბოლქვის დროსაც, საწვავის დროსაც გამოიყოფა მხუთავი აირი და მაინც გადმოვაგზავნე, იმიტომ რომ ბავშვის იდეა იყო ეს თვალსაჩინო წარმოედგინა, გაასწორა მან ეს, მაგრამ ვეღარ მოასწორა, რომ გადმოეგზავნა, მე მაინც გადმოვაგზავნე თქვენთვის, რომ მეჩვენებინა როგორ მუშაობთ. ის რომ მათი თამათან თანამშრომლობ მათი მონდომებით, მათი აქტიურობით, მათი შემოქმედებული და კრეატიული აზროვნებით, მე მგონი შედეგზე გავალთ, ამის იმედი მაქვს. ეს მინდოდა მეთქვა მე თქვენთვის. თუმცა გქონდა პრობლემები, ყველა პრობლემები იმაზე, რომ ვერიფიკაციასთან დაკავშირებით დღესაც შეექმნა რამოდენიმე მოსწავლეს პრობლემა, იმიტომ რომ სხვა ნომრებზე იყო ტელეფონზე დარეგისტრირებული აი ეს Teams-ის ის პაროლები კი აქვს, დღეს თქვენი უკეთ მოგეხსენებათ, მაგრამ იქ ძველი ტელეფონის ნომრები იყო, შევცვალეთ, ვიცვალეთ, მაგრამ დღემდე მაინც რაღაცა ხარვეზები გვაქვს ვერიფიკაციასთან დაკავშირებით, გარკვეულ მოსწავლეებთან მიმართებაში. აი ეს არის, რაც მე მინდოდა მეთქვა და რა ვიცი, ვცდილობთ მაქსიმალურად ვიმუშაოთ. რაც შეეხება კონფერენციას, სურვილი მაქვს ძალიან დიდი, რომ ვიმუშაოთ შედეგიანად და მათი ნამუშევრები წარმოვადგინოთ. რომ ახლა თავს არ მოვიწონებ, ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში რესპუბლიკურ კონფერენციაზე მე მომიწია კომპლექსური ნამუშევრების, ბავშვმოსწავლეების კომპლექსური ნამუშევრების წარდგენა და ამ მხრივ კონფერენციაზე გამოსვლა და ამიტომ უდიდესი სურვილიც მაქვს, რომ აქაც შედეგზე გავიდეთ ანალოგიურზე და მოგვიწიოს კონფერენციაზე გამოსვლა. მადლობთ ყურადღებისთვის. ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. კონფერენცია გვექნება ონლაინ. ისე რომ ძალიან კარგი იქნება, თუ მოახერხებთ თორის გამონახვას და ანუ ყველასთვის ღია, ვისაც მოუნდება პრეზენტაციის გაკეთება, რა თქმა უნდა, და თუ ჩათვლით, რომ საინტერესო არის, და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა, აი ყველა ის გაკეთება, ყველა ის სასწავლო აქტივობა, რასაც ახლა ვისმენთ, ძალიან გაგვიხარდება, თუ შემოგვიერთებით პრეზენტატორად. ბატონო შოთა, თვითონ მოსწავლეებმა რომ მიიღონ მონაწილეობა, არ შეიძლება? ერთი წუთი ქაბატონო თამარ, ბატონო შოთა, ეს მე მითხარით თუ საერთოდ ზოგადად თქვით? ქვენს გითხარით. ზოგადად, კარგი, მადლობა. ასემეთ და მათაც ვინც უკვე მოსწავლეებით შეგიძლიათ დაასწროთ. კი ბატონო.
არა თვითონ თავიანთ ნამუშევარზე რომ ისაუბრონ და აზრიც რომ გამოთქვან კმაყოფილები არიან არ არიან. ხუთ წუთში თუ ჩაეტევით ყველანი კი ბატონო. ხუთ წუთიანი პრეზენტაციები გვაქვს. ორი ატომაც არა. შეგიძლიათ თქვათ ისე დაგეგმოთ რომ აი თქვათ ჯერ თქვენი საუბროთ ადერთი ორი წუთი რაზე იყო და ასე შემდეგ და მე მოსწავლეებმაც თქვათ სამი წუთი მის მოსწავლეებს თავენთი ნამუშევარი წარმოადგინონ და ისაუბრონ და გამოთქვან თავენთი აზრი. შეგიძლიათ ეს დრახეს გააკეთოთ. Пикроб эффектური ციკლი. Арки цира гецацაგ ისმეთ ხალბატონო ცირა. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მეწაბავად მეტყებული ვარ ნომერ 6 საჯარო სკოლას ვასწავლებ კომპიუტერულ ტექნოლოგიებს და მე მაგალითად გავყევი ჩემს სასწავლო კურიკულუმს და ვეცადე არავცდენილიყავი ჩემს გაკვეთილებს რაც ვატარებდი. ამიტომ პირველი აქტივობის განხორციელება მომიწვია ინფორმაციული ეთიკის ნორმების შესახებ, რაც ბავშვებმა შექმნეს სასკოლო გარემო, განათავსეს დაფები, საკლასო ოთახები გააკეთეს და დაიტანეს ინფორმაცია თუ რა არის ინფორმაციული ეთიკა, რას გამოხატავს და რას მოიცავს ეს. ბავშვებმა იმუშავა ეს ზოგან წყვილებში, ზოგან ჯგუფებში, რამდენჯერაც მოახერხეს, ანუ კომპიუტერმა როგორც მოგცა საშუალება, ოღონდ ესეთი რაღაც გააკეთეს. ანუ წყვილიან ჯგუფი ქმნიდა სამყაროს, რომელშიც იყო გათავსებული არასათამაშო პერსონაჟი და დაფები, დატანილი ინფორმაცია, ოღონდ ზოგი ინფორმაცია იყო მცდარი, ზოგი ჭეშმარიტი. შემდეგ ჩამოტვირთეს სამყაროები, გაუგზავნეს მეგობარ ჯგუფებს და აიტვირთა და მეგობრებმა მოძებნეს შეცნობები და გაასწორეს არსებული შეცნობები მათ სამყაროებში. გადაიღეს, რა თქმა უნდა, სურათები პორტფოლიოც და გამიგზავნეს და მიბრუნეს მე. და პირველ რეფლექსიაზეც გამოვაგზავნე. მეორე აქტივობად განვახორციელეთ სოციალური პასუხისმგებლობა და პირადი სივრცე, სადაც ბავშვებმა თავიანთ შექმნილ სამყაროში დამალეს კივრები პასუხებითა და კითხვებით, გაუგზავნეს თავიანთ მეგობრებს და ამათ მეგობრებს უნდა მოეძებნათ ამ სკივრებში დამალული ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ზოგიერთ სკივრით სარეალი დახვდა, ზოგში სხვა ინფორმაცია იყო, ზოგში კითხვა იყო, ზოგში პასუხიც და უნდა PDF ფაილებით გამოგზავნა და სურათები გადაიღოთ კითხვებისთვის და პასუხებისთვისაც. მესამე აქტივობა უკვე დავიწყე, მაგრამ ჯერ სამწუხაროდ და არ დამისრულებე და იმედი მაქვს სამკვირაში დავასრულებ. ეს არის ბალანსი ვირტუალურსა და რეალურ სამყაროს შორის, სადაც უნდა შექმნან ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო თავიანთი იდეით და თავიანთი წარმოსახვით. რადგან ამას თემაზე მუშაობ ბოლოს და ვეცადე რომ არავცდენილიყავი ჩემს კურიკულუმს. ამიტომ გამოვიყენე მხოლოდ ეს სამი სასწავლო თემა. და აქტივობა. კარგი. და წეხან ერთი შეკითხვა გამიჩნდა, ანუ გამოგზავნილ პირველ რეფლექსიაში მაინტერესებს, ანუ ხელახლა თუ არ გაიხსნა, როგორ ვნახო ჩემი ფაილი და ხელახლა როგორ ჩავამატო, თუ არ იხსნებოდა. ის რა არის, ჩვენ ჩამოუყვებით ყველა ბმულს და დავაკეთებთ მოთხოვნას. და ელფოსტით მოგივათ შეტყობინება. რომ დაგვიდასტუროთ ეს მოთხოვნა. გასაგებია. და კონფერენციისთვის, ანუ მაინტერესებს რა ფორმატში იქნება, რა უნდა ავაწყოთ, როგორ უნდა ავაწყოთ, მოსწავლეთა ნამშრომლებს, აი როგორ უნდა გავაკეთოთ. მოკლედ კონფერენცია იქნება შემდეგნაირი, ანუ აი ხლაი თქვენთან გამოვაგზავნი მოთხოვნას. თუ გაქვთ წვდომა იმაზე, რა ქვია, ფოსტაზე. მოგივა და დაასწროთ. ხო, კონფერენცია იქნება ასწავლობა იქნება 5 წუთი, იმისთვის რომ პრეზენტაცია გააკეთოს, უნდა მოამზადოთ სლაიდები. იმიტომ მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა ვიზუალურად ვაჩვენოთ აუდიტორიას. რამდენიმე, ანუ 3 ან 4 სლაიდის, როგორი სლაიდი იყოს, იმის რეკომენდაციას მოგცემთ, ანუ თანმიმდევრობა როგორი იყოს, ვთქვათ, რა კითხვებს უნდა გაეცეს პასუხი. ამაზე მოგცემთ რჩევას, იმ მაგალითად ვთქვათ, სასწავლო მიზანი რა იყო, როგორ განხორციელდა, რა გამოწვევები გადავახეთ, რას ვრჩევდით სხვა სიტყვაზე. ასე და კაი იქნება თუ ამ სლაიდზე აჩვენებთ სურათებს განხორციელებული სამუშაოების.
ძალიან დიდი ტექსტი როა ხოლმე სლაიდზე კი იცით რომ ბევრი არ კითხულობს და არ არის ხოლმე ესეთი ეფექტური პრეზენტაციის გაკეთებაში გაკეთების სწავლებას ხმართ დაგიწყებს თქვენ უკეთ იცით და 5 წუთი გექნებათ იმისათვის რომ თქვენი სასწავლო აქტივობა ან აქტივობები ერთად ერთობლიობაში წარადგინოთ. არ იქნება კითხვა პასუხის რეჟიმი, იმიტომ რომ ეს იქნება თქო ვებინარის სტილში საჯაროდ, ვისაც სრულად იქნება Facebook Live-ით შემოგვიერთდება, ანუ ვეულ გახსნის მულს და უყურებს ამას. გასაგებია, ანუ თითო აქტივობაზე სამი ზენცნება რა იყო, რა მიზანს ამსახურებოდა და რა ის ამაზე გავიდა, შედეგზე გავიდა გეგმის მიხედვით. კარგით, გასაგებია, მადლობა. ხო, მაგრამ აი უფრო ეგ ალბათ ყველაზე ცოტა დრო მაგაზე უნდა დახარჯოთ, მაგრამ უფრო აი ეხლა როგორც ამბად მოყევით, ხო? აი ესე უნდა მოყვეთ იქ ამბად, რომ დააინტერესოთ ადამიანები რა. და ხენ თან ინტერნეტ მოსწონდა თან სკივრების ძებნა, დაფებს ინფორმაციის დატანა, რაღაცა ძალიან მოეწონა, ძალიან ხალისობდნენ. PowerPoint-ში იწყობა ბატონო შოთა. კი, კი, PowerPoint-ში. და მოამზადოთ პრეზენტაცია. ეს უბრალოდ იმიტომა, რომ დრო არ დავკარგოთ. მადლობა თქვენ კონტენტ. PowerPoint-ში მომზადება სლაიდებად, იმიტომა მნიშვნელოვანი, რომ დრო არ დავკარგოთ იქ მაგალითად ეკრანის გაზიარებაზე. ანუ ჩვენ თვითონ დაგეხმარებით PowerPoint-ის ჩატვირთვაში. ასე რომ კონკრეტ იქნება თქვა რაღაც თემა პრეზენტატორის და ასე შემდეგ. მაგრამ აი ეკრანის გაზიარება, თქვა შეიძლება მსუბლი კონდეს რომ Minecraft-ი გახსნათ და ის აჩვენოთ, ეგეთ დროს აუცილებლად ხდება ხოლმე რაღაცა ისეთი, რასაც არ ველით, ხო? რამაც შეიძლება გააფუჭოს თქვენი გამოცდილება პრეზენტაციის გაკეთების და თქვა შეაფერხოს და მეტი დრო დაგჭირდეთ. ამიტომ ესე სტანდარტიზებულად მარტივად მთავარია იქ მოუყვეთ ამბად რა გავაკეთეთ და ყოველთვის საერთოდ საინტერესო მნიშვნელოვანი რაც არის ის გადმოვცეთ, აი თქვენ თავს წარმოიდგენთ ხოლმე, ხო, ამ დროს რომ აი თან იგივე სფეროში თქვენს კოლეგებს ესაუბრებით და აი რისი გაგება მოგინდებოდათ, როდესაც თქვენი კოლეგა გიყვებათ თავის სასწავლო აქტივობის შესახებ. აკ შორენა ბადურაშვილი გისმენთ, ბატონო შორენა. მიკროფონი უნდა ჩართოთ უბრალოდ. მე წავათებს უბრალოდ ჩემთანაც ჩამობნენ ინგლისში. ხმა არის მის ბატონო შორენა თქვენი? ახლა ისმის? დიახ, ისმია. კარგით. მოგესალმებით ყველას და გადავწყვიტე ესე იგი გაგიზიაროთ რაზე ვმუშაობ, რადგან თქვენ კოდირება ახსენეთ. მე კომპლექსური დავალება მქონდა Scratch-ში, მაისის თვეში მე-5 კლასში ვაკეთებდი ჩემ კომპლექსურ დავალებას. მოსწავლეებს უნდა გაეკეთებინათ მარტივი ლაბირინთი და რადგან თქვენ თქვით რომ არაცდეთ პროგრამას და აი ამას მიხევით, გადავწყვიტე რა ის კოდებით და ეხლა სულ რამდენიმე სურათი ამ წუთში მეტი არ მქონდა, ჩავაგდე ამ წუთში რამდენიმე სურათი, როგორ მუშაობენ ბავშვები ლაბირინთზე კოდის გამოყენებით. ანუ ჩემი ძირითადად ჩემი ეს აქტივობები ეთმობა კოდის გამოყენებით ლაბირინთის შექმნას. მოსწავლეებმა უნდა გააკეთონ მარტივი ლაბირინთი. პირველი აქტივობა არის რომ მე ვაძლევ რაღაც ინსტრუქციებს ბავშვებს და მე ეს მათთვის პირველი იყო და ძალიან უცხო კოდის გამოყენება Minecraft-ში და ამიტომ მე გავაკეთე პატარა ძალიან მარტივი ლაბირინთი და უთხარი უნდა ეპოვათ შეცდომა ამ ლაბირინთში. და უკვე შემდეგ სახალისო რო ყოფილიყო მეორე აქტივობა იყო რომ მათ სასწავლო გარემო ზოგმა სკოლა აშენა, ზოგმა გარემო მოაწყო სასწავლო და მესამე აქტივობა არის მათ გააკეთეს თვითონ ლაბირინთი
ეხლა ამთავრებენ და პარალელურად აი ამ ლაბირინტში აგენტი რომ გაივლის, ასე ვთქვათ, თავისი ეს პერსონაჟი ისწავლეს ტელეპორტირებას, ამას ყველაფერს აკეთებენ კოდის გამოყენებით. ბოლოს მე სკრიპტში დავხვდებათ, შესაბამისად რა თქმა უნდა არასასწავლო პერსონაჟი, არასათამაშო პერსონაჟი გამოვიყენეთ და მოსწავლეებიც გამოიყენებენ, განალაგებენ დაფებს, ძირითად ინფორმაციები ზედ იქნება და ბოლოს დავხვდებათ ტორტები, ფეიერვერკები და რა ვიცი, ესე გვაქვს გადაწყვეტილი. ბავშვებმა გააკეთონ. სულ რამდენიმე სურათი უბრალოდ შევაგდე, რომ ნახოთ, როგორ მუშაობენ კოდებით ბავშვები. ეხლა ხანს გადავიღეთ და აი აქვე მინდა გითხრათ, რომ თითქმის ყველა ლექციაზე მოყვები და რატომღაც ეთყობა გამომრჩა და არა მაქვს მე თქვენ რო ეხლა სტატისტიკა გაგვაცანით, ეთყობა არა მაქვს რომელიღაცა ფაილი შევსებული, რომელი იცით, აი სადაც უკავშირი მაქვს, როგორ მუშაობენ ბავშვები და რა ვიცი, იქ რაღაც ფაილები გამორჩენილი მაქვს და პრობლემა ხომ არ არის? აი არ ვიცი, აი თავიდან შეავსეთ, არ იქნება პრობლემა თუ აქვიპოვი ხო ამ ჩატში ალბათ, ხო? იცით არის, ანუ ამ ჩატში იპოვით აუცილებლად, ანუ პირველი იცით რითი მივხვდი, OneDrive-დან არაფერი არ გამიზიარებია. OneDrive-დან არ გამიზიარებია, იმიტომ რომ არ მინახავს ესეთი. დიახ და ამ ჩატში ანუ რეფლექსიაშია ეს, ხო, ბატონო შოთა? კი, ბატონო, რეფლექსიაში არის ეს. და ამ კითხვას, ანუ პირველი აქტივობის რეფლექსიის კითხვარი ქვია ამ ჩატში. ამ ჩატში არა, ანუ ჯგუფში, ჯგუფის უოლზე. ჯგუფში, დიახ, ჯგუფში. ხო. და ეხა ახალ პოსტს რო დავდებთ, თავიდან ჩავსვა მაგ ბმულს, ანუ პირველი. ხო, კარგი იქნებოდა და იქ დამუშავებს რეფლექსია იქნება და მეორე კითხვარი იქნება, ერთიანი კითხვარი იქნება მეორე და მესამე აქტივობის რეფლექსიისთვის, რომ ერთად ბევრი დრო აღარ დავხარჯოთ. უბრალოდ იქ იქნება ორი სხვადასხვა საკავები, ასე ვთქვით. მოკლედ იმის მომიდა, რომ ის მიზანი, რაც მე მქონდა სკრეჩში, რომ ბავშვებს უნდა გაეკეთებინათ მარტივი ლაბირინთი, ანიმაცია გააკეთეს მაინკრაფტში. ანუ აქეთ გადმოვიტანე ყველა ის აქტივობა, რაც სკრეჩში მქონდა გასაკეთებელი. გასაკეთებელი. და გაცილებით საინტერესო იყო, იმიტომ რომ ეს ყველა ბავშვისთვის უცხო იყო. არავინ კოდით კეთება არ იცოდა, ასე ვთქვათ. მხოლოდ შენება იცოდნენ და არასათამაშო პერსონაჟის გამოყენებაც არ იცოდნენ, არც ტელეპორტირება. ბევრი რამე არ იცოდნენ და გაეხარდათ, რომ ისწავლეს. სხვათა შორის ერთი რაღაცა შეგიძლიათ კიდე უთხრათ, რომ აი არასათამაშო პერსონაჟში რო გადადიან, ხოლმე World Builder რეჟიმში რო გადადიან, იქ შეუძლიათ ისეთი ბლოკებით დაამტრიონ, როგორცაც ჩვეულებრივ რეჟიმში, კრეატიულ რეჟიმშიც ვერ ამტრევენ. ასე რომ ხო, ძალიან კარგი, ვეტყვია. ეგეთი ბლოკები შეხვდება, შეუძლიათ იქაც დაამტრიონ. ძალიან კარგი. როგორც უყვართ მტრევადან გრევა. კი, ძალიან ძალიან მოსწონთ და იმიტომ იყო ერთი ჩემი აქტივობა, რომ ეს აუცილებლად ეს სასწავლო გარემოც გაეკეთებია და აეშენებია და ძალიან საინტერესო აღმოჩნდა, იმიტომ რომ ბავშვებმა სკოლა ხო აშენეს და დიდხანს მოუნდა და ეხა მე რო უთხარი, რომ ეს ყველაფერი შეგიძლიათ კოდით გაწეროთ და წარმოიდგინეთ, კოდს გაუშვებთ და თვითონ აშენებს, ხო გაგიჟდნენ საერთოდ ისე მოეწონათ და აი რა ვიცი, ოღონდ ეხა ყველაფერს ვერ ვასწრებთ, მაგრამ რაც მიზანი მაქვს, ამაზე ამ შედეგზე გავდივართ და მომავლისთვის აუცილებლად მე ამ შენებასაც გააკეთებენ. ბატონო, თქვენს იგივეს გეტყვით, რომ ალბათ აპირებთ კონფერენციაში მონაწილეობის მიღებას. რა ვიცი, არ იქნებოდა ორიგო რა. კარგი, აუცილებლად მიიღოთ მონაწილეობა. კარგით, მადლობა, მადლობა. მადლობა თქვენ. ზია წიქარიშვილი. გისმენთ, ბატონო, ზია. ეს პროექტია, იქიდან სამინისტრო და რაღაც ბავშვებს პროგრამა მაინკრაფტში უნდა გვეკეთებია რაღაცეები. მაინკრაფტში, ანუ რასაც ვაკეთებთ სკოლაში, ოღონ მაინკრაფტში. ოდა. უცხო რაღაცა მინდოდა, იმიტომ რომ ყველა აშენებს ამ მაინკრაფტში, აშენებს.
ეს შოთა მიცხოვავა სხვათა შორის ეს ტიპი იყო სულ პირველად ეხა ამასაც გამახსენდები მაშინ ასე უშუალოდ კი არ ქონდა პანდემიამდე თიმსი და ის ამან აგვიხსნა ჩვენ ამან გვასწავლა იქ მასაიკის სახლში რო ამას გვასაუბრები ჩვენ გვასაუბრები ვაიმე უკაც რა ვადბოდიშით მიკროფონი მქონდა ჩართული ბოდიშით თქვენზე ვამბობი დიახო ბოდიშით რა ძალიან ბოდიშით არა უშავს აბა ნურცვალაძე ნურცვალაძე სხვა ა მურცვალაძე დიახ გამახსენდა გავიხსენე თქვენი პირველი ნაბიჯები როგორ მასწავლეთ თიმში მუშაობა და მე მთელ ჩემს რაიონს ვასწავლე პანდემიის დროს დავეხმარე ძალიან ჭიათურის რაიონს ძალიან მიხარია კარგი მადლობა და ბოდიშით კარგი არა უშავს კაპიტანო მზია ისმენთ აბა არის მის თქვენი ხმა. მიკროფონი კი გაქვთ ჩართული, მაგრამ რატომღაც არ შემოდის თქვენი ხმა. ვინესთან ისმის ქალბატონიზიას, ხანათია შენთან ისმის? ჩემთანაც არის მის. არის მის ხმა. არის მის. არა. არა და ჩანს რომ საუბრობს, მაგრამ რატომღაც არ შემოდის ხმა. აბა თავი და რო შემო ან რა შეიძლება რო ქნათ პარამეტრებში მოიწორეს თუ ესმის და მე შეძლებს რაღაც გაგეთეთ რაღაცა ჭირს როგორ ჩანს მიკროფონს და აბა თავიდან შემოგვიერთდით ანუ დატოვე ჩახედა თავიდან შემოგვიერთდით და იქნებ იმუშაოს კარგი, მანამდე კაპიტანი ვარვარა. კაპიტანი ვარვარა, რა თქვენის მენ. რამოდენიმე შეკითხვა მაქვს. მოსწავლეების მოსწავლეები ხო, ანუ უნდა გავა. შეკითხვა არა, ჯერ უნდა ეხლა შეკითხვები ბოლოს. ეხლა უბრალოდ უნდა მოგვიყვეთ თქვენის განკორცებული აქტივობის შესახებ. ეხლა ეს. კი ბატონო. ну მე დავგეგმე რომ ორივე პროექტის ასე ვთქვათ ფინალური დასკვნითი ფორმატი მოექცეს ორივე სკოლაში Minecraft-ში. ამისაც ყველა ჩემომზადებული მასალა. გვინდა ასევე ხმა დავურთოთ ასე თქვა ჩვენ არას სათამაშო პერსონაჟებს დავურთეთ ლინკები. ერთ კლასში გავაკეთეთ ერთიანი რუკა და მიხატეს ბავშვებმა და ყველა თავთავისი პერსონაჟი განათავსა. ერთ ცოტაში ორს წავიდა და კვარაცხელი ეყავდა ასე თქვა არჩეული თავისი ფანი არა ასე თქვა ამ ფეგურსელის და გააკეთა დინამო სტადიონი გააშენა თავისი მოთახებით იმ მოთახებში კიდევ ბარი გააკეთა ეს მოთამაშეები დადგა და მოკლედ ძალიან საინტერესო რაღაცა გააკეთა ის ძალკე დამოუკიდებლად და ამასაც რა თქმა უნდა გაგიზიარებთ და ერთ სკოლაში კიდევ ესე იგი ესე იგი საქართველოს ძეგლები ჰქონდა ჩვენ არჩეული პროექტი და იქ არჩილის მონასტერი სურათის მიხედვით ასე ვთქვათ აშენეს ბავშვებმა და იქ ბერები და სხვაებიან აი ამ მონასტერზე ასევე სამენოვანი ლინკი არის მითითები ქართული, რუსული, ინგლისური. ნა ესეთი რაღაცა გავაკეთე და აი ეხლა რამ კითხები ვარ კარგით ამ ეტაპისთვის ეს არის. კარგია, ძალიან კარგი. ბარემ დასვით კითხვები. ა დავსვა კი ბატონო. აი მოსწავლეები აუცილებელია რომ გადავიღო სამუშაო პროცესში და პრეზენტაციისთვის. და თუ არის თუ უნდა გამოთავსო მაშინ ნებართვები თუ იქნება საჭირო მაგათი ასე ვთქვათ ვიზუალის გამოჩენისთვის. ო, არ არის აუცილებელი რომ მოსწავლეებს გადაუღოთ სურათები და რა თქმა უნდა ალბათ გარჩერდებათ რაღაც ნებართვა რომ მათ მშობლებისგან რომ მათ სურათები გამოიყენოთ, მაგრამ საჯარო პრეზენტაცია იქნება. კი, ამიტომაც ხო თავ შევიკავით, მეჩვენია თუ არ არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი. ასევე სახელები და გვარები თქვა პრეზენტაციის სლაიდზე არ გვინდა. და თავიანთ იმაში რომ გადაღებული და იქვე მოყვება, ანუ PDF-ში ხო გადაიყვანეს, თქვენ როგორც გვასწავლეთ ფოტოები გადაიღეს თავიანთ სივრცეებისა. და იქ მოჩანს. აი ინდივიდუალური ვიდეო გადაიღეს. მანდ არ ვიცი აი თუ მოახერხებთ რომ სლაიდზე ესე გადააფაროთ რაღაცა გრაფიკულად.
კი ბატონო, კი ბატონო. ანუ თქვენთან ვერ გამოგზავნე, იმიტომ რომ კიდევ ერთი რამე. OneDrive-ის საცავში ჩვენ და აუტორთოთ მარტო ეს პრეზენტა, ანუ მათი სურათები, ასე ვთქვათ, PDF ფორმატში თუ მათი world-ები, ანუ სამყაროები. კარგი იქნება სამყაროებიც. კი ბატონო, აუტორთოთ მათ უკვე ერთი რამე. კი ბატონო. დიახ, ძალიან აკუთვაზე, აკუთვაზე გეტყვით, ანუ როგორ შეხედოთ ამას, ანუ აქ კარგია თუ აიტვირთება ისეთი რაღაცა, რაც თქვენს კოლეგას, ანუ თქვენი თქვენ რომ გიხსნიდეთ თქვენი კოლეგა, გიგზიარებდეთ თავის გამოცდილებას და გამოგიგზავნოთ საქაღალდე, სადაც შეგიძლიათ ნახოთ მისი მოსწავლეების ნამუშევრები, რომ წარმოიდგინოთ რა ხდებოდა, ხო? ალბათ დაგაინტერესებთ რომ ის PDF-იც ნახოთ და სამყაროც გახსნათ და ნახოთ რა გააკეთეს, ხო? კი, იმიტომ რომ მე შევხვდა ძალიან კარგი ადამიანი, ისეც საინტერესო რაღაც ამ რაღაცას აკეთებს ენერგია, ასე ვთქვათ, ენერგიაზე, ბუნებისმეტყველო პედაგოგი არის და ძალიან საინტერესო ვისაუბრეთ და ველოდები ახლა ასე ვთქვათ, მის საინტერესო ნამუშევრებს. ლინკზე ცოტა გამიჭირდა, ლინკებს ყოველთვის ვაგზავნიდი, მაგრამ რატომღაც ზამში რა ჭირდებოდა მე ეს პროცესი, მაგრამ მხოლოდ only ანუ ისაც გაზიარებული აქვს, ისაც უზიარებთო და anyone's არ გაიხსნა და ის ვიცი მალე დაიხურება. საპრობლემო ლინკიქნა გამოცხადებული. აი, მაშინ anyone თუ არ გაიხსნა. არა, არ გაიხსნა. მაშინ შეიძლება მონიშნოთ within ანუ აი, ახლა ერთი წუთი გაჩვენებ, თუ სხვებთანაც იგივე პრობლემაა. ანუ აი აქ settings რო დააჭერთ, აი ეს people in MS, ეს მაინც იქნება. არა, მხოლოდ იყო with excite access და people არა, ესენი არ ყოფილა. ვისაც უგზავნია სხვანაირი იყო ჩემთან. ეს OneDrive-ი იყო, ხარ მახსოვს როგორ აინგლისურად თუ ვისაც აქვს ლინკიო? ხო, ეგრეა. ხო. ქართულად იყო, ქართულად არის თქვენ ქართულად. არა, არა, ინგლისურად თუ კითხო ვიცი, მესმის, მაგრამ ვერ ვიმეორებ. ну შემიძლია მე ჩავაგდო იმაშიც რა მოგწეროთ ანუ anyone-ს რო იყოს ხო ან anyone თუ არ არის აი ეს minds რო იყოს people in MS ეს minds რო იყოს და თუ არა და აი ამას დავაჭერთ და ელფოსტით მოგივათ შეტყობინება ახლა ეს თქვენი ის იყო ელფოსტით გამოიგზავნოთ თქვენგან ჩემგან კვენტან მოთხოვნა და ელფოსტაზე იქ აქსეპტს და აჭერთ და შემდეგ ჯერზე როცა შევალწესით გახსნის. აჰა, კი ბატონო. კიდევ რა მაინტერესებს? როდის უნდა გქონდეს უკვე პრეზენტაცია მზად რო გადახედოთ ღირებულია თუ არა და ღირს თუ არა მისი გატანა კონფერენციაზე? იცით რა არის? პრეზენტაცია შეიძლება მარტივი გაამზადოთ, რაც მარტივი მით უკეთესი. და შინაარსი თქვენ უნდა გადაწყვიტოთ თუ თვლით რომ საინტერესო იქნება თქვენი კოლეგებისთვის. რა ვიცი, მე რაც მომისმინე საინტერესო. ანუ იქნება, ასე ვთქვათ, ცოტა საგნისკენ უფრო წავედი ვიდრე იმისთვის და აი კარგი, აი ბოლო შეკითხვასაც დაგისმევ. აი ეს ეხლა წეღანრო ახსენეთ კოდირების მომენტები, ასე ვთქვათ, Minecraft-ში ბავშვებმა კი სადეს რაღაცები კიდევ გამოსცადეს იქ რო შევედი და ხაზი რო დაწერეს, სხვა კოდებიც ამოაგდო და დაიწყეს ზოგიერთმა გამოყენება, მაგრამ ჩვენი ნაშრომისთვის აღარ გვიცდია რაღაც იქიდან კიდევ დამატება და უნდა იყოს პრეზენტაცია, ანუ აი ამ სამყაროებში უნდა იყოს ესეც გამოყენებული, ეს კოდირებაც ახალი ახსნილი მასალა? დღეს რო ახსენი? არა, საუბრობთ. უბრალოდ გაგიზიარეთ, უბრალოდ გაგიზიარეთ, რომ თქვენ შეიძლება თორე იდეაში ის არ ქონდა მოლოდინი, რომ ეს სწრაფად მაგის გამოყენებას დაიწყებდით. ამიტომაც ამაზე აქცენტი დიდად არ გაგვიიკეთებია თავიდანვე. ну მე პირადად არ არის მაღაზე ბატონო შოთა რო ჩაგვიგდო და მოვისმინოთ მაკოდირებასთან დაკავშირებით და უკვე ბატონ ვარვარას თან დავასრულოთ ჯერ დიახ ხალხენ ვარვარა დიახ მე მოვჩი მოდიში ძალიან შევგა არა რაღაცას ამბობდით და დაასრულეთ და არა ჩაჩიც ნახე ეს და ნუ ახსენიც იყო ეს კოლეგას გადავძახე ასე ვთქვათ ხო,
კარგით, მადლობა. ესე იგი არ არის, იმიტომ რომ მე ჯერ ცოტა გარკვეული არ ვარ და ბავშვები ჩემზე სწრაფად ცხადია ყველაფერს ეთვისებენ ამაზე, რა თქმა უნდა, ორი აზრი. მშვენივრად კარგად რაღაცეების ხვების ცოდნიათ, კიდევ სხვა პროგრამებში თამაშობენ და ძალიან კარგად აიტაცეს. აი, უბრალოდ ეს პრობლემები ძალიან შეგვექმნა, ვინც რომ მუშაობდა უცებ გაეთიშათ ეს რაღაც პრობლემები შეექმნათ შესვლასთან დაკავშირებით და აერიათ ყველაფერი მერე რომ სადა გამოსწორება და ემის მიმართე მერე ემისთან რატომღაც არ იგზავნებოდა წერილი თუმცა სწორად წერდი მე ვიცი ვაკოპირებდი და ისევ წერდი მისამართ და მაინც არ მიდიოდა და მერე წყობა უკვე რომ შევეხმიანე ტექნიკურად გამოასწორეს რაღაც ხარვეზები იყო და აი მე ხა ეს ახალი ვერსია რაც დაყენდა მის მერე თიმსიც ჭედავს და რა ვიცი აჰა აი ეგეთ სიტუაცია არის. რა, ამაში ძალიან დიდი შეფერხება გვაქვს რა, იმიტომ რომ აი ძალიან აქტიურ ფაქტორად წევრებს, აი ჩაგვეშალა მუშაობა ნახოთ ეხლა როგორ აღადგინეს ზოგი არის. ხო, ანუ კომპიუტერის იმაზე ბევრია ხო, ტექნიკური ისინი რაღაცნაირად უნდა მოყვარდეს. ლიცენზიები, თორე იმათ კარგი ტელეფონები აქვს და მშვენივრად მუშაობენ. და კიდევ პრობლემა იყო რომ მაგალითად IT-მაც კი ვერ განაახლა კომპიუტერზე სკოლის კომპიუტერებზე დააყენა რაღაც ძველი ვერსია მოთხოვნის თანავე მაშინ მოვიდა და დააყენა ეს მომცესო და განახლებაზე თავისი იმით რო შედიოდა თავისი აკაუნტით მაინც არ გვაყენებინებდა რაღაც ისულელებს გვიწერდა რომ ლიმიტი ამოწურულია და ეგეთ რაღაცები და თავისი იმებით კი და ვერ განაახლა ეს პროგრამა ანუ ეგეც ანუ ჩვენზე ეკრანის ანაბეჭდები გამომიგზავნეთ, ანუ რა პრობლემებს წერდა და იქნებ სამომავლო. კი ბატონო. კი ბატონო. კარგი, მადლობა. მადლობა. ბატონო, შეკა. ბუდიშით მე ხელი არ მაქვს აწეული, რაღაც კითხვა მაქვს. კერა ერთი წუთით, ანუ კითხვებზე ბოლოს გადავალთ. არა, კითხვა კი არა, თან რაც გავაკეთე ის მინდა გითხრათ და რა ვიცი, ჩემი აზრი მაქვს ამასთან დაკავშირებით. ჩვენ კომპლექსური დავალება გავაკეთეთ. მე ბიოლოგიას ვასწავლი, მე ცხრა ადამიანს. ბოდიში, ბოდიში ქალბატონ მარინა, ორ ადამიანს აქვს აწეული ხელი. ელოდება თავის რიგს რომ მოგვიყვეს და თქვენ წაიწიეთ და მესამე თქვენ იქნებით ჩვენ. კარგი? ხო, რა ვიცი, მოასწარიქე. კი, მასე. აბა, სხვა რიგია და უალვენას ვიზავთ გადავწერს. აქსიმბილია და მე ვერასდროს ვერ მომიწია და აი ეს ლაციეთ ხელი მესამე იქნებით და მოგიწევთ. ქალბატონო იზოლდა, აბა გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. დღეს გვიან შემოგიერთდით. ტრენინგებს ვესწრებოდი და ძალიან წინს რომ თავიდან რა საკითხები იყო არ ვიცი, მხოლოდ კოლეგებს მოუსმინე, რომლებიც გვიზიარებდნენ რა გააკეთეს და მეც გეტყვით ალბათ საინტერესოა და იმიტომ იმართა ასეთი საუბარი. მე ვასწავლი კომპიუტერულ ტექნოლოგიებსაც და ვასწავლი მათემატიკას. მათემატიკაზე გავაკეთე აქცენტი და მაინკრაფტში გავაკეთეთ ჩვენ დავალება, სადაც ყურადღება გავამახვილეთ ფართობისა და პერიმეტრის გამოთვლაზე. მოსწავლეებმა ააგეს სტადიონი, სადაც გამოითვალეს კარგად ფართობი, იქ ხაზთან რამდენი უნდა ყოფილიყო დაშორება, რა ვიცი, ბავშვები ჩემზე უკეთესად ერკვევიან და მე აქეთ მასწავლიან მართალი თუ გინდათ გითხრათ და მოკლედ იმ დავალებას თავი კარგად გაართვეს. სკოლაში მუშაობდით, მხოლოდ ბუკი ჰქონდა ბავშვს და აი ამით უკვე მეხუთე კლასში ბუკებიც აღარ აქვს უკვე მწყობში და მხოლოდ ერთს ჰქონდა და ერთს ტელეფონი, მაგრამ ჯგუფურად მუშაობდნენ, რეულში ნაკეთებს სამუშაოს ერთად გადაიტანდნენ კლასში და აი ასე გავართვით თავი ამ დავალებას. რაც შეეხება მეორე და მესამე აქტივობას, ეს მე დავგეგმე, მხოლოდ იდეა გავაკეთე და მოსწავლეებთან ჯერ არ შემიტანია და არ გაგვიკეთებია, არ გვიმუშავია აი ამ საკითხზე. მე მგონი, რა ვიცი, თუ არ ვიქენი სხვანაირად დატვირთული, ალბათ გავაკეთებ. და მოსწავლეები ჩართული მყავს კიდევ მეორე კლასი, მათ მარტო კომპიუტერს ვასწავლი. ის ბავშვები უფრო აქტიურები არიან, უფრო მეტი იციან, არ ვიცი, მგონი დაბადებიდან იციან ამ ბავშვებმა მაინკრაფტიც და აგებაც და დანგრევაც. ყველაფერი იციან.
ეს კოდებზე არ ვიცი ახლა, შეიძლება ბავშვებმა იციან უკვე, რაზეც აქ საუბარი იყო და მე არ ვიცი და ნახავ და შევისწავლი და ვეცდებით, რა ვიცი, გავაკეთოთ რაც საჭიროა შეძლების დაგვარად. ძალიან კარგი. აუცილებლად. მადლობა. მადლობა თქვა. მადლობთ. მადლობთ, მადლობთ. მარიამ ძიმისტარიშვილი, სწორად ამოვიკითხეთ სახელი. დიახ, დიახ. სამაზეღოთ მოგესალმებით, მე გახლავართ ქალაქ რუსთავის მეოთხე საჯარო სკოლის კომპიუტერული ტექნოლოგიების პედაგოგი და ჩვენს დაგეგმილ აქტივობებს ვახორციელებ მეექვსე კლასებში, ხუთი პარალელური კლასია და დაახლოებით 130 მოსწავლესთან ხდება ეს ყველაფერი. რაც შეეხება თვითონ საკითხს, ეროვნულ სასწავლო გეგმაში გვაქვს ასეთი საკითხი: სხვადასხვა ონლაინ სერვისში საკუთარი ანგარიშის დარეგისტრირება, მასზე ნამუშევრის ატვირთვა ან შექმნა. რა არის დავალების იდეა? დავალების იდეა ასეთი მოვიფიქრე, ნუ ეს პირველ აქტივობაზე მაქვს ჯერ საუბარი, ბავშვებმა შექმნეს სკოლის შენობა Minecraft-ში, მოაწყვეს კლასი, ჩასვეს არასათამაშო პერსონაჟები, ეს იყო მასწავლებელი, 6 მოსწავლე, ნუ იქ კიდევ სკოლის შენობაში დარაჯი, შვეიცარი და ასე შემდეგ. და ჩვენ მე გადავწყვიტე, რომ ბავშვებისათვის კანვაში მესწავლებინა პოსტერების, პრეზენტაციების, ვიდეოების შექმნა და ასეთი რაღაც მოვიფიქრე, რომ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მე ბავშვებს აუხსენი, კანვაში მუშაობა როგორ ხორციელდება, მაგრამ მოვაძებნინე YouTube-ში კანვაზე სარეგისტრაციო ტუტორიალი და თითქოს მასწავლებელმა აუხსნა ამ მოსწავლეებს, მიამაგრეს მასწავლებელზე ეს ტუტორიალის ლინკი. დაფაზე დავალების პირობა ეწერა, თითქოს მასწავლებელმა მისცათ მოსწავლეებს ასეთი დავალება, რომ პროგრამა კანვაში მათ უნდა შეექმნათ სარეკლამო პოსტერი ნებისმიერ თემაზე, რაც თვითონ გაუხარდებოდათ და შემდეგ ეს ნამუშევარი ბავშვებს უნდა ანუ რომელიღაცა არასათამაშო პერსონაზე, რომელიღაც მოსწავლეზე უნდა მიემაგრებინათ ეს მული. და ეს ყველაფერი გააკეთეს ბავშვებმა, გადმოგზავნილი მაქვს იქ ბავშვების ნამუშევრები, სურათებიც, ჩამოტვირთული სამყაროებიც. და რაც შეეხება ახლა მეორე აქტივობას, იცით რა, ცოტა რთული არის, როცა გვაქვს მხოლოდ ორი გაკვეთილი და კვირაში და აი სამი კომპლექსური დავალება აი ამ ხნის განმავლობაში უნდა მოგვესწრო. როცა მეორე სემესტრის განმავლობაში რეალურად ორი კომპლექსური დავალება გავაკეთეთ კლასში. ამიტომ ესეთი რაღაც მოვიფიქრე, მეორე კლასი, ანუ სხვა კლასი მიაშენეს, ჩააშენეს ამ შენობაში, სადაც თითქოს მასწავლებელმა სხვა დავალება მისცა უკვე სხვა თემასთან დაკავშირებით, ეს არის საკუთარი და სხვისი უფლებები ციფრულ სამყაროში და აი დავალების პირობა იყო მასწავლებლის მიერ მიცემული, რომელიც დაფაზე ეწერა ასეთი, რომ მოიძიეთ ინტერნეტში საკუთარი და სხვისი უფლებები ციფრულ სამყაროში და ბავშვებმა ეს თითქოს იქ ჩასმულმა არასათამაშო პერსონაჟებმა, ანუ ვითომ ბრჭყალებში მოსწავლეებმა მოიძიეს ეს და აი ეს მოძიებული ინფორმაცია დიალოგის ფანჯარაში იყო მიბმული აი ამ მოსწავლეებზე. ოღონდ ამის პირდაპირ გადაღება ესე არ მოხერხდა, სკრინები გავაკეთებინე ბავშვებს და ისე ჩავასმევინე აი ამ დიალოგური გახსნილი დიალოგური ფანჯარის და ისე ჩამოვატვირთვინე, ჩავასმევინე Word-ის ფაილში და ეგ ალბათ დღეს იქნება თუ ხვალ იქნება, როგორც მეორე აქტივობას ისე გადმოვაგზავნით. აი ეს იყო ამ ეტაპზე ეს ჩვენს მიერ შესრულებული ორი დავალება. დიდი მადლობა. მესამე დავალებას, მესამე აქტივობას როგორ აპირებთ? მესამე პირობას, რა ვიცი, ხან რაღაც სხვა ვიფიქრე, ახლა ცოტა სხვა იდეები მომივიდა და ამ წუთისთვის სიმართლე რომ ვთქვა, ზუსტად არა ვარ ჩამოყალიბებული, რომელს გავაკეთებინა მოსწავლეებს. კარგი, ბატონო. მადლობა. კარგი, მადლობა თქვენ. ბატონო მარინა, თქვენ არ აგიწევიათ ხელი?
Ari, Nino Varzeashvili, ქალბატონო Nino გისმენთ. Მოგესალმებით, ისმის ჩემი ხმა? ისმის ხო? მოგესალმებით, მოკლედ, მე შედარებით ახალი მასწავლებელი ვარ და ესე იგი ყოველთვის მინდოდა Minecraft-ი, მაგრამ რატომღაც ვერ გამონახე დრო, რომ გამეკეთებინა და ეხლა რა ხან ეს შესაძლებლობა მომეცა, ასე ვთქვათ, ჩავერთე აქტიურად, ესე იგი იმდენი ორ სკოლაში ვასწავლე და იმდენი მოსწავლე და უნდაგისრი. გააცნობა თქვენი ხმა. მგონი გავიტიში ხო? დავბრუნდი. ისეთი დიდი დაინტერესება იყო Minecraft-ზე, რომ მოკლედ მიმეც ესე გავრისკერო, თან ავირჩიე პატარა კლასი, ანუ მეორე კლასი ავირჩიე ძირითადი. სადაც 24-მდეა მაინც, სამი კლასი გვაქვს. და აი ცოტა პრობლემა გადავაწყდი იმ ხრივ, რომ თქვათ ინტერნეტის პრობლემა გვაქვს. ჩემ ინტერნეტს უზიარებს და აი ეს პრობლემა შემექნა, მხოლოდ აი რო შევიდოდნენ უკვე მერე აი მთავრდებოდა ყველაფერი, მთავარი იყო რომ აი შესვლის პროცესზე გვიძნელდებოდა, რომ მაინც პატარები არიან და მე ვეხმარებოდი შეყვანაზე და აი ეს პრობლემა შემექნა ძალიან. დანარჩენი უკვე თქვათ უფრო გვერჩივნა, რომ თქვათ რამდენიმე ჯგუფებად დავყავი, რომ იმიტომ რომ ყველას ვერ ვასწრებით შესვლას და ეს გაგვიჭირდა. მე სახში კი ხარი და ეხმარებოდნენ, მაგრამ მაინც კლასში ძირითადად აი ეს ჯგუფებში ვიმუშავეთ. ეხა აქტივობები, სხვადასხვა აქტივობები ერთი ინტეგრირებულის გავაკეთეთ ეს სკოლაში. მოკლედ ეს მასწავლებელთან ინგლისურთან უფრო სწორად და ამის მე გავაკეთეთ ამებს ყველაფერს და ერთი ამი დასკვარო ხარ უსმენ ჩემ კოლეგებს, ისეთი რაღაცები აქვს გაკეთებული და ჩემი ალბათ ვერ მოვა იქ, ალბათ კი ვერ ცდილობა იმათან, მაგრამ რო ნახე ხოლმე კითხვარი რო შევავსე, ხო კონფერენციაში მონაწილეობს ეგრე კი მონაწილეობს ტიპოთიჭე და აბარა ამბიციის გარეშე წინ ვერ წავალთ, მაგრამ ეხლა ვალდებულება რო აიღეთ, ეხლა მოგიწევთ 15 ძალის ხმების გამორჩენა და კარგად მოკლედ აღწერა თქვენი აქტივობის. რო გვითხრათ 1-2 სიტყვა თქვენს აქტივობაზე. ანუ ერთი აი უფროსებთან უფრო გავაკეთეთ, თქვათ აი ინგლისურში კონდოთ თემა ძველი თქვათ ეგვიპტე, რომი და ასე შემდეგ, აი ესეთი ისენი კონდოთ აქტივობა და ჩვენ Minecraft-ში გავაკეთეთ, გავაცოცხლეთ ასე თქვათ ის შენობები, ანუ ინფორმაციის მოძიების მხრივ წავედით აქეთ, რომ Minecraft-ში იქ თქვათ რა ქვია ჩვენი პერსონაჟი შემოვიყვანეთ, აი თავისი ინფორმაცია, ლინკები, ანუ ინფორმაციულ დაწურთული უნდა ყოფილიყო და აი ახლა მესამე აქტივობა მინდა რომ ეს კოდებით გავაკეთოთ უკვე. ანუ უფროსები არიან ესენი და ამათთან უკვე კოდებით გამოვა და მეორე კლასში ჯერ ძალიან ისე ვართ, აი ნაწილი და მთელი ქონდა თავიდან და ეს სახლების აშენება და შენობები და გაერთიანება, აი ესეთი პირობითი ნიშნები, აი ამ ხრივ ვართ უკვე უფრო დასულები და ცოტა მარტივი რაღაცები პატარები რა ხან არიან, თუმცა ეს მე ისეთი სახლი ამიშენდა რა დავიკარგე მე ვიდეოს უღებდი ბოლოს, ანუ ვეღარ გადავიღე სურათებაც და მოდი მეთქი ვიდეოს ჩავრთავ მეთქი და ვიდეოთი მაცვალიერებინებ და სად რა ქონდა ლაბირინთები და მართლა ისეთი ქონდა მეორე კლასის გაკეთებული. და აი ესეთი ისენი გვაქვს აქტივობები ასე ვთქვა. და კარგი. კარგი, მოკლედ ანუ მე ვფიქრობ რომ თქვენ მიპოვით რაღაცა ისეს, რაც ფრენს კოლეგებსაც დაინტერესებს, აი ხო ამით უმეტეს კოდები თუ აპირებთ იგივე ეს ინტეგრირება. შეგიძლიათ ისაუბროთ არაერთ კონკრეტულ აქტივობაზე, არამედ თქვათ ორზე და თქვათ რაღაცა შედარება გააკეთოთ, როგორი მუშაობა პატარებთან, როგორი მუშაობა დიდებთან და ასე შემდეგ. ეს რაღაცაც ანუ ამ ხრივ თავისუფლება გაქვთ. პრეზენტაცია შეგიძლიათ გააკეთოთ ერთ კონკრეტულ აქტივობაზე. შეგიძლიათ გააკეთოთ აქტივობების ციკლზე, ანუ თქვათ 2-ზე ერთად, ან 3-ზე, თუ ისინი რაღაცნაირად კავშირში არიან, ან თქვათ შეიძლება თემატურად არიყვნენ კავშირში, მაგრამ ნუ რაღაცნაირად დააკავშიროთ, ან ზოგად გამოცდილებაზე ისაუბროთ. ოღონდ ნუ რაღაცა ლოგიკური ჯაჭვი რო იყოს, რაზე საუბრობთ, ხო? თქვათ შეიძლება ისაუბროთ. აი ეს ასაკობრივი სხვაობა,
როგორ იყო და ამაზე გამახვილოთ ყურადღება და მაგალითები მოიყვანოთ და 5 წუთის განმავლობაში საინტერესო შეიძლება იყოს ესეთი რაღაცის მოსმენა თქვენი კოლეგებისთვისაც. ძალიან დიდი მადლობა თქვენს. ასეთი ისე გავერთ მე ერთი ღამე ერთხელ შემომაცენდა Minecraft-ში. შეკითხები მაქვს თუ შეიძლება ისე ბოდიშით რა ვერიფიკაციის პრობლემები როგორ ერთი წამით გავუტანოთ ამას სამ შეკითხვას დასვამთ ეხლა უკვე შეკითხვების ანუ ტექნიკური ხასიათის შეკითხვები თუ ვინმეს აქვს მაგაზე გადავიდეთ სხვა მხრივ ვინც უკვე ვთქვათ მოისმინა ის რაც უნდა და ვთქვათ დამატებით შეკითხვები არ აქვს შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ დღევანდელი შეხვედრა დასრულებულია და დიდი მადლობა ყველას, ვინც შემოგვიერთდით. დავალება დავალება არის მეორე და მესამე აქტივობების დასრულება და რეფლექსიის კითხვის შევსება და ამ რეფლექსიის კითხვას გამოვაქვეყნებთ. თუ პირველ აქტივობაზე ერთი რეფლექსიის კითხვა მთლიანად პირველ აქტივობას დაეთმო, მეორე რეფლექსიის კითხვარი დაეთმობა მსგავს კითხვები იქნება, ოღონდ დაეთმობა მეორე და მესამე აქტივობას ერთდროულად. ასე რომ ერთი დამატებით კითხვის შევსება დაგჭირდებათ და უნდა დავიწყოთ მზადება კონფერენციისთვის. მოკლედ, კონფერენციის თარიღი იქნება 20 და 21 ივნისი. ამ დროს იმედია რომ ყველას დასრულებული გაქვთ სასწავლო პროცესი და ორ დღეზე გადავანაწილებთ, გააჩნია რამდენიმე მონაწილე გვეყოლება. და კონფერენცია დაიწყება 12 საათზე და თქვა დროის მიხედვით თანამდებობასაც შემდეგ დავალაგებთ. ხო, ეს ორი რაღაცა მინდოდა მეთქვა. ვინც ახლა გვემშვიდობებით დროებით Teams-ში ვაგზავნებთ კომუნიკაციას, სხვა შემთხვევაში გადავდივართ ტექნიკური ხასიათის კითხვა პასუხზე და ქალბატონო თამარ გისმენთ. პირველი შეკითხვა რაც მაქვს ეს არის რომ ვერიფიკაციის პრობლემა აქვთ, ვერ შედიან, ათამდე მოსწავლე ვერ შედის და მაინტერესებს აი ეს ხლა რომ მოხდეს რომ და გააქტიურდა ეს ვერიფიკაციის კოდი, გასწორდა და მათექმნილად სწორი კოდის მიღების საშუალება. აი ამ შემთხვევაში ლიცენზია ისე უფასო აქვთ ბავშვებს? Minecraft-ზე. ანუ L-post-ით და პაროლით ვერ შედიან? აი L-post-ა და პაროლით შედის სწავს ვერიფიკაციის კოდ და ვერიფიკაციის კოდი მიდის დაწყებითის მასწავლებელზე. არ ვიცი რატო ჰქონდათ მაშინ დარეგისტრირებული, არ ვიცი. შევწოვეთ აი ამ პროექტში, ჩართვის მერე, მაგრამ არაფერი ცვლილება მაინც იმასწავლებელზე მიდის და რაღაც პრობლემები ექმნებათ და ლიცენზია ისევა აქვს? ბავშვებს, აი რომ გავაცილოთ ეს. ლიცენზია აქვთ, კი, კი, ლიცენზია აქვთ. აი მაგას ვიძახი, და ხო არ არის მეთქი ლიცენზიისა გარკვეული, აი ეს მაინტერესებს. აი არ ვიცი ემის როგორ აქვს, მაგრამ ერთი წელი მინიმუმ ექნებათ და შეიძლება მერე ჯერჯერობით აქვს. განახლება დასჭირდეს, უბრალოდ ემის ისე მისწერთ და სიას გავგზავნით და განაახლებენ. თავარია ეს ვერიფიკაციის კოდის ამბავი ისევ ემისთან უნდა მოაგვაროთ რაღაცნაირად. კი. არა, რატო თქვი იცით, რომ ჩვენ ხომ მასწავლებლებს ადრიანი ბადა გქონდა ლიცენზიისა და ამიტომ ვფიქრე მათაც კონკრეტული ბადა ხომ არა აქვთ მეთქი მოსწავლე. ადრიანი, ვინ გითხრათ? ხომ გითხარით? არა, რა თქო, ადრეში უნდა მოასწროთ გააქტიურება ლიცენზიაო, მე ესე მახსოვს ესე იყო. არა, არასდროს მახსოვს. ის 10 ციფრი გახსოვთ. თქვენ ეს 10 ციფრი გახსოვთ, რა იცით, რომ თუ როცა ლიცენზია არ არის გააქტიურებული,
ჯერ შესვლის უფლება. 10 ჯერ შესვლის უფლება გაქვს. როცა არ არის ისეთი ეს მახსოვს არასწორად. კარგი. ეს მინდა მეორე კითხვა რაც მინდა, აი სანამ კონფერენცია იქნება, წინარე ხომ იქნება გადასინჯო არა ნამუშევრებისა და აი ეს ვადა როდემდის გვაქვს? ეხლა სწავლა ერთ კვირაში მთავრდება. ხო. ერთ კვირაში მთავრდება, როგორც გითხარი, კონფერენცია გვაქვს 20-ში და 21-ში. 20-ში და 21-ში, ორ დღის განმავლობაში გვექნება და პრეზენტაციის გამოგზავნის დრო აი ეს მაინტერესებს. მება ყველაზე გვიან გექნება 18 ალბათ რა. ეს პრეზენტაციის ბავშვის ნამუშევრები როდისთვის უნდა იყოს მზად? 18-მდე. ბავშვის ნამუშევრები მომავალი კვირის ბოლომდე. აი მაგას მიკვირას მომავალ კვირას გვაქვს ისევ შეხვედრა და 12-ის ჩათვლით. აი 12-ის ჩათვლით გვაქვს დედლაინი წესით. და თუ რაღაცა ისეთი ხდება კატასტროფული მომავალ კვირის ბოლომდეც შეიძლება რომ მოვიცადოთ, მაგრამ აი აქ რაღაცა შრიფტის პრობლემა აქვს ამ სლაიდს. თორე აი ხომ მიკითებული გვაქვს რა, უნდა იყოს 2 ივნისის ჩათვლით. 12 ივნისის ჩათვლით. გასაგები, აი ეს მაინტერესებს. კარგით, მადლობთ. მადლობა თქვენ. აი აქ ჩანს 12 ბოლოა და 12 ივნისი. აა, აი ნახეთ. ეს რომელი სლაიდია? ბოდიშით. რომელი სლაიდია? არა, რომელი პრეზენტაცია? დღევანდელი დღის შეხვედრის პრეზენტაცია ეს? დღევანდელი, კი, კი. აა, მაგას გითხულობ, კარგით, მადლობ. კი, დღევანდელი სწავს. არგი, აბა. ქაბოტანო ვარვარა, გისმენთ? კიდე ერთი შეკითხვა გამოჩნდა. ანუ რეფლექსიის კითხვა რა შეიძლება ცოტა ავირდავირია და რა მაინტერესებს, როგორ შეიძლება გავიგო, რომ ანუ რა შევავს, იქნებ რამე ხო არ გამოუჩა შემთხვევით, აი ეს როგორ გავიგო და თუ ასეთი მნიშვნელოვანია, რომ ამეგეც შევავსო. თითქოს ყველაფერს ავსებ, მაგრამ ეს დავიკარგე ამ ჩატებში. ისიც რა არის აი ეს OneDrive-ის მული არისო ისე გაზიარებული. და მოთხოვნა კი გამოვაგზავნეთ და პოსტაზე მოგივიდოდათ და თუ გნებავთ რა გაქვთ რეფლექსის კითხვაში მითითებული მაგას მოგწერთ რა ვიცი არა ანუ ყველა მაგ შევსებული ეგ მაინტერესებს სავალდებულობელები რაც იყო იმას ვერაცდებოდით და არა სავალდებულო რაც იყო ანუ რაოდენობრივად ხო იყო თვითონ შეხვედრაზე თვითონ რეფლექსიას ვსვავსებთ რა ხო თითქმის და აა, ეგ არის დასწრების. არა, არა, დასწრების არა, აი ესენი უფრო რეფლექსია, ჯერ მარტო ერთი შევავსეთ. გრძელი კითხვაი რო იყო. 30 კითხვიანი. მე ექვსი. დიახ. აი, ხელ მეორე ჩაგვიდეთ რა ბატონოშოთ, არო შევავსოთ. კი, ანუ რო გამოვაქვეყნებთ, მაგასაც დავდებთ. ეწერება პირველი აქტივობის რეფლექსია, ცალკეული იქნება და მეორე რეფლექსია იქნება მეორე და მესამე აქტივობების რეფლექსია. ორი კითხვა იქნება რეფლექსიის. და ახლავე შეგიძლიათ Teams-ის იმაში რომ ასკროლოთ ზემოთ, იქ ნახავთ პირველი აქტივობის რეფლექსიას, მაგრამ მაინც ჩავდებთ პოსტში. ანუ ბოლოს არის მნიშვნელოვანი, ხო? ბოდიში ქავტონ ვარვარა. შეხვედრებისთვის, ანუ ესაა ხო მნიშვნელოვანი, აი ეს სამი აქტივობის რეფლექსია რო შევავსოთ, ხო? კი, კი, მანდ ვნახულობთ, რომ თქვენი სამი აქტივობა განახორციელეთ. აჰა. აგ რეფლექსიის მიხედვით. და ის დასწრების კითხვარები სხვა არის. ის დასწრების კითხვარები, რომ ვიცოდეთ, რომ თქვა, ესწრებოდით ამ იმებს, შეხვედრებს და მაგის რაღაცა ინფორმაციაც გვაინტერესებდა ხოლმე, თქვა, რა ეტაპზე ხარ, სტატუსი როგორი გაქვს და ასე შემდეგ. აა. უფრო საოპერაციო მნიშვნელობით ღირებულების იყო ის, რაღაცა ადმინისტრაციული ხასიათის, რომ აი, თქო, სტატუსი ვწოდნო და ასე გეტყვი. მადლობა დიდი. აა, ქაბატონ ნატალია, გისმენთ?
ერთი ასეთი კითხვა მაქვს, ბმულები თუ არ იხსნება ჩვენ გადმოგზავნილ რეფლექსიაში, Gmail-ზე მოგვივა რომ დავაზუსტო? Gmail-ის ბმული ჩასვით? ა Gmail-ი მგონი კი სუსტად არ მახსოვს. არა, აქაც გადავამოწმებთ ის ფოსტაში, მაგრამ ანუ თუ არ მოგვივიდა, ჩვენი ბმულები იხსნება, ესე იგი, ხო? ისიც რა არის, ზოგიერთ შემთხვევაში საერთოდ არ იყო. ახლა თქვენს ასვნა ხვრილებ და თქვენ არ გაქვთ ბმული გამოგზავნილი? კი, გამოვაგზავნოთ. არის აგერა ტექსტია შიგნით. დიო, რა ჩართული? Google-ის ბმულია, ხო? თქვენს მიერ გამოგზავნილი. არა, არიცნება. და ეხანაც გითხარით, უბრალოდ ტელეფონით მაქვს სურათები და ახლა შემიძლია ბავშვების მიერ გადაღებულიც გამოგზავნოთ, თუ დამატებაა შესაძლებელი. ან თავიდან უნდა შევავსო რეფლექსია, თუ მანდ არ შესაძლებელი რომ დავამატო ახალის. აი ხო, ახალი მეც გამოგზავნა მინდა, როგორ უნდა გავაკეთოთ? ეგ მეც მაინც თავიდან შევავსო. მე ექვსე ანუ კარგით, მაშინ თავი და შევავსებ, თუ არ დაგვიწერა რომ უკვე შევსებ. ისეთ არის, თქვენ გაქვთ რამდენიმე ბმული გამოგზავნილი? ო, რამდენად სწორად მაქვს, ესეც არ ვიცი. ხო და ანუ ჯობია რომ ერთი ჯობია რომ ერთი ბმული გამოაგზავნოთ და შიგნით გააკეთოთ საქაღალდეები. გასაგები. კარგით, მადლობა. შემდეგი ანა ძიმისტარიშვილი, გისმენთ ხალბატონო ანა? ბატონიშოთა, ერთ შეკითხვას დავსვამ. ნახეთ, მე ხშირად ვადევნებ თქვენს ჩანაწერებს ყურადღებას, თუ კი ვერ ვესწრები ონლაინ და ერთი ასეთი კითხვა გამიჩნდა, ის კითხვარი, რომელიც მე შევავსე და მოისაზრებდა იქ, რომ პირველი აქტივობა თუ გავს განხორციელებული, აი დიდი კითხვარი რო იყო, მეორე და მესამე აქტივობების შესახებ ვისაუბრე და რეფლექსიას რომ ახსენებთ, ეს კიდევ ცალკე მოისაზრება, თუ აი ამ გამოგზავნილი ბმულით დავაკმაყოფილე ის პირობა, რასაც მოითხოვდით. ოდიში თავიდან დამისვით კითხვა, გამომრჩა რაღაცა ერთი ორი წანდება. აი ნახეთ, თქვენ რომ ჩააგდეთ კითხვარი, რომელიც იყო ვრცელი და ამ კითხვარში იყო ისაუბრეთ დაგეგმილი აქტივობების შესახებ და ბევრი სხვა კითხვა იყო კიდევ იქ მეორე აქტივობის შესახებ. ეგ არის რეფლექსიის კითხვარი, დიახ? ეს არის რეფლექსიის კითხვარი, არა, რატომღაც ისეთი განსხვავება გამოჩა, რამე ხომ არ გამომჩა, სადმე ხომ არ მაქვს რაიმე ასატვირთიმენტი. ის შევავსე. სამწუხაროდ გუშინ შევავსე, მანამდე ვერ მოვიცალე და ეხლა ჩადებთ ალბათ ახალ რეფლექსიის კითხვას, რომელიც არ მოითხოვს სხვა რამეს, რომ მხოლოდ კითხვას ვავსებთ და სადმე რაღაცის ატვირთვაზე რომ საუბრობდით და ლინკზე მე ვერ მოვისმინე ალბათ გამომრჩა რას გულისხმობთ ამ კითხვის ატვირთვა. ამ დრაივზე რა უნდა ავტვირთოთ? აი, ეხლა გაჩვენეთ. ეხლა დავაზიარებ ეკრანს. დიახ. კარგი. აი ეს Teams-ში არის. დიახ, ეს ნახე. ეს აი აქ არის, ნახეთ, პირველი აქტივობის დასრულების რეფლექსიის კითხვარი, ხო? დიახ, ეს შევავსე, დიახ. და ეს შევავსე შევსების დროს. აი აქ. მოგთხოვდათ, ნახეთ. ატვირთებ დავალების შევსებული ფორმა. დიახ, ესეც ავტვირთებ ფოტოსურათების სახით. აი ეს არ გამიკითხე. ო, ეს ფოტოსურათების სახით არა, ეს იყო დააგეტვირთათ სასწავლო აქტივობის აღწერა. მოკლე აღწერა Word-ის ფაილი. ეს ცვლილი სახით ჩასმული მქონდა და ქვემოთ იყო ფოტოები განხორციელებული. აი ეს ბმული არ შემივსია, არასავალდებულო ჩავთვალე, ვარსკვლავი არ ქონდა და არ გამიკეთებია.
ხო, ნახეთ ახლა წერი აქ ჩასვით ბმული თქვენს OneDrive-ს აქ აღავდეზე, სადაც ატვირთული გაქვთ თქვენი მოსწავლეების ნამუშევრის მაგალითები. Да, აი OneDrive. Ано, აქ უნდა გამიკეთები და მე აი იმ სადაც იყო ზევით რომ მაჩვენეთ, აქ უნდა აგეტვირთოთ Word-ის ფაილიო. იქვე ჩავსვი ეს სკრინები, მოსწავლეების სკრინები. ხო და ერთად მეტომ ვიფიქრე რომ რაღაცა გამომრჩა თქო. აი ეს არ გამიკეთებია ბატონო შოთ. აი ამ აფლუატ საქავალდეში სადაც სა ფაილში ავტვირთე ცხრილი, სადაც მიწერია აქტივობის მიზანი, დაუშვათ რა უნდა გააკეთონ ბავშვებმა სასწავლო აქტივობის შესახებ ვისაუბრე და ქვევით ფოტოსურათები დაურთე განხორციელებული აქტივობის. და ამის გარდა OneDrive-ზე მაინც უნდა ბატონო შოთა. ხო, აი ეს კითხვა მაქვს. იქ მაქვს მოთავსებული და ეს OneDrive-ი რადგან არასავალდებულო იყო, არ გამიკეთებია და ამიტომ რაღაცა არ ესეთი განცდა მქონდა, რომ ეს არასავალდებული იყო და საერთოდ ხო. კარგი, არასავალდებულო უნდა ყოფილიყო სავალდებული. კარგი, ანუ ხო, ანუ OneDrive-ის ბმული იმიტომ არის მნიშვნელოვანი. რომ მოსწავლეების ნამუშევრები ნახოთ, ანუ ყველა კი არა, რამდენიმე მაგალითი რა, 1-2 მაგალითი რა. ასე რომ კი, უნდა აკვირთოთ. და იქ ეს Word-ის ფაილში უბრალოდ მხოლოდ ტექსტი რა, ერთგვერდიანი რაღაცა, სადაც არის პირობა, დავალების, კომპლექსური დავალების პირობა სიტყვას. კარგით, მაშინ თავიდან მომიწევს ასე გამოდის რედაქტირების საშუალებას, მე მგონი არ მომწევს და თავიდან უნდა შევავსო ეს და სწორად შევიტანო იქ Drive-ზე გამოთავსო. არა უშავს, ესეთი რაღაც გააკეთეთ. მეორე რეფლექსის კითხავს, რომ შეავსებთ საქაღალდეში ჩასვით, აი ესეთ რა, ესე გააკეთეთ. აი ერთ-ერთ მასწავლებელს ესე აქვს აკეთებული. პირველი სასწავლო აქტივობა, მეორე სასწავლო აქტივობა და ნუ მესამე, ანუ ერთ საქაღალდეში ჩასვით სამი ქვე საქაღალდე. დიახ. სადაც თითოეული თემატიკის აქტივობებს ხო, და შიგნით რო შევალთ, მე აი შიგნით იქნება უკვე ეს PDF ფაილად კიდე დაუშვათ ვიდეოს სახით. აი ნახეთ, აქ PDF-იც არის. JPEG-ა, სურათი სახით. სამყაროც არის, ხო? ანუ როგორი რაღაცა იცით, აი თქვენ თავი წარმოიდგინეთ, თქვენი კოლეგა რო გიყვებოდეთ აი თავის მიერ გაკეთებულ აქტივობაზე და თქვენ რო უთხრათ, რომ აი მაჩვენე შენმა მოსწავლეებმა რა გააკეთეს და რო გამოგიგზავნოთ, ხო? აი რა გენდომებოდათ? PDF-იც გენდომებოდათ, სურათიც გენდომებოდათ, შეიძლება სამყაროც გენდომებოდათ, ხო? რომ თქვენ თვითონ გახსნათ Minecraft-ში და დაათვალიეროთ, როგორ აშენეს მოსწავლეებმა. ანუ აი ეს, აი ეს რესურსი, რაც სასარგებლო იქნება კოლეგისთვის, ნებისმიერ რესურსს, ხო, რომ აი გაიგოს რა გაკეთდა იქ, რა. ამოსწავლეს თქვენ. კარგი, დიდი მადლობა ამოწურავი პასუხისთვის, გაიხარეთ. მადლობა თქვენ. თქვენს გაიხარეთ. კარგი, მგონი დავასრულეთ კითხვა პასუხიც, იმიტომ რომ ჩეტშიც არ მოგიწერიათ კითხვები. ასე რომ მოკლედ, მეგობრებო, ბატონო შოთა, ეხლა ავწიე ხელი, უცებ რაღაცა შეგიკითხებით. კი ბატონო, ხავატონი ქეთევან გისმენთ. ბატონო შოთა, ჩემი შეს ბავშვმა რაც შეასრულეს დავალებები PDF-ის სახით ექსპორტით ჩემს Gmail-ზე გადავაგზავნე. ეხლა ჩვეულებრივ იმას ჩამოვტვირთავ და OneDrive-ზე ავტვირთავ. და მე ის ლინკი გვინდა, ხო, OneDrive-ის უკვე რომ ჩავაგდო. ხო, ხო ხვდებით, ანუ ჩვენთან თქვენი ლინკები მოდის აი ესეთ ფორმატში. ხა ნახეთ, გაჩვენოთ კიდევ ერთხელ. აი ეს ხო, როგორც ვაჩვენეთ, წეღან გავაშიარებ და ისე, ხო, ბატონო და ისა. ხო, აი რო იცოდეთ რა, რო ზუსტად აი ფორმას რო ავსებთ, აქ მოსო ჩასვალ. ჩვენთან იქნება ესეთი Excel-ის ფაილი, სადაც ეს ლინკები აი აქ ვარდება ამ Excel-ის ფაილში. ხო და ჩვენ მე ვნახულობთ ესე, რომ აი ამ Excel-ის ფაილს ესე გადავიტანთ, ხო, აი და ეს არის თქვენი OneDrive-ის ბმული, აი ეს გამოგზავნილი. და ესე შევდივართ.
აი ესე თუ არ არის გაკეთებული, ნახეთ, გვეუბნება რომ you need permission to access this item. ანუ თქვენ გჭირდებათ უფლება ამ ბატონო, როგორც გვაჩვენეთ წეღან. ბატონო. ამიტომ ჩვენ მერე გვიწევს ან გასწერა, თქვენთან გამოგზავნა, მე თქვენი დადასტურება და ამიტომ ჯობია რომ აი ესე გააკეთე. ეხლა ერთი შეკითხვა მაკიდე ბატონოშოთა. ბავშვების ყველა დავალება ერთ საქაღალდეში ჩავსვა და ისე გამოვაგზავნო OneDrive-ზე და მე ლინკით. აი კიდევ ერთხელ. აი იდეალური იქნება თუ თუ გააკეთებთ აი ასე. ბავშვების ყველა არ გვინდა 1-2 მაგალითი. აი ესე საქაღალდეში თუ იქნება ქვე საქაღალდეები, აი ესე პირველი სასწავლო აქტივობა, მეორე და მესამე სიტყვას. დიახ, გავიგეთ. ეს იქნება უფრო მარტივი ჩვენთვის. აჰა. კარგი. დიდი მადლობა. მოკლედ, მე მგონი დროულად დავასრულეთ. გემშვიდობებით ყველას, დროებით. ასიმში ვაგრძელებთ კომუნიკაციას, როგორც გითხარით, კონფერენცია 20-ში 21-ში იმართება. ბოლო აქტივობა, ბოლო რეფლექსია უნდა შეავსოთ 12 ივნისის ჩათვლით. ხაზზე ვართ. მოგწერეთ. შემდეგ 4 შაბათს ხვდებით, ბატონო. შემდეგ 4 შაბათს აუცილებლად ხვდებით, კი. კი, კი ბატონო. კარგი, აბა გემშვიდობებით, დროებით. ნახვამდის. Not from this.